მოგესალმებით. ვიწყებთ მესამე ვებინარს ფიზიკაში, რომელსაც წარუძღვები კვლავ მე, ზურაბ ბერია, ფიზიკის ექსპერტ-კონსულტანტი მასწავლებლის სახლის. Ეს არის რიგით მესამე ვებინარი, ვინც გვადევნებს თვალყურს. Პირველი, როგორც გახსოვთ, იყო კინემატიკაზე, რომელიც მე ჩავატარე, შემდეგ ჩემმა კოლეგამ ბატონმა გიორგი ლომიძემ ჩაატარა მეორე ვებინარი ფიზიკაში აბიტურიენტებისთვის, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომელიც ეხებოდა დინამიკის საფუძვლებს, ნიუტონის კანონებს, ბუნების ძალებს და დღეს ვაგრძელებ ამ ვებინარების სერიას, სადაც შევეხებით დინამიკის კანონების გამოყენებას და ასევე ვახსენებთ ხახუნის ძალებს. Dacă a fost zalezit, cine a webinar de argula parakia. Gagizia are tehla prezentația. Ager batono da davizgot chveni webinari. Modit gadavalt did ekranze, sanam gvaqs amis sashvaleba. Fizika numeri 3 abiturientebistvis. Evandeli webinaris tema aris kvav mekanika dinamikis kanonebis gamoqeneba. Imedia khma kargad gesmit. Sanam ushalo dinamikis kanonebis gamoqenebaze gadavidodet, me minda kidev oriode sitqvit teoriodan randomime momentze gavamakhvilo quradgeba, ai rats konkretulad amotsanebis amoxnats ekheba da randomime teoriul sakitqis gavlis shemde gadavidet uqe amotsanebis garchevaze. Newtonis kanonebi, nu dinamika agebulia Newtonis kanonebze, vitsit es kanonebi kargad gvaxsos imedia ubralo randomime patara nuans shegaxsenet, ase vtkvat rom gavqurdet chven. Newtonis kanonebi, samive kanonebi, samive kanoni printsipshi etmanetan kavshirshi aris. Pirveli kanoni ro chamoaqalipot martivat, gavixenot ese standardul sakhit sheileba ara, mara ertmanetan kavshirshi ro tsarmovadginot. Newtonis pirveli kanoni asetsat inertsiuli sistemis aghmochenas ekheba, eseki sadats Newtonis pirveli kanoni sruldeba, romel in sistemashi, datsulis sistemashi, im kanons vezakhit inertsiul atulis sistemes, rodeshit im sistemes vezakhit inertsiul atulis sistemes. Anu shegvilia eseti kavshiri davinakhot. Tu Newtonis პირველი კანონი რომელიმე ათვლის სისტემაში სრულდება, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ათვლის სისტემა არის ინერციული. ამიტომ ამ პირველ კანონს ეძახიან ინერციული ათვლის სისტემის აღმოსაჩენ კანონს. Ну, სადაც არ შესრულდება ნიუტონის პირველი კანონი და სრულად შესაძლებელია, ესეთი ათვლის სისტემა იქნება არა ინერციული. Ну, ამით შეგვიძლია გამოვყოთ ერთმანეთისგან. ნიუტონის პირველი კანონი რაში მდგომარეობს? Tu scheulze mokmeti zalebis jami, ai se aghnishnot es jamis nishania matematikidan imedia icit, tu ara icodet, ai didi sigma jams nishnos, ekhebis jami tu aris nulis toli, mashin aseti scheuli aris an uzravi, an modro, rtivat da tanabrat. Es piroba auzilvelvad atulis inertsiul sistemashi shesruldeba, svagan vera, ara inertsiulshi ver shesruldeba. Ai ies rom scheulia nudravi an spivada tanabrad modro, shegvilia ai este chavtelot. Misi sichkare unda ikos mudmivi. Mudmivobashi igulisxmeba is ro es sichkare tu nulia darcheba nuli, tu aris ragatsa sididi aks mas sheinarchunebs im sidides, im mimartulebas rad gaachineas da imozdravebs spivada tanabrad. Ki batono es pirveli kanoni. Ase rom avot aghnishnot. Meore canoni analogiuri amisi tu dauqirdebit, ogond meore kerzo shemtkhova tu ak tu noli ari zalebis jami, anu zalebis tolkmedi. Ak zalebis tolkmedi ar aris nulis toli. Meore canonshi ganskhvebulia nulisa da sheda shedegad ghebulov deset kanons f udris m as.
აი ამ კანონის ჩაწერა გიორგი მაწახსენა წინარევინაზე ფიზიკური კუთხით რომ მიუდრეთ, ასე უფრო გამართლებული აჩქარება, ეს სულთან მათემატიკური ჩაწერა, მაგრამ აი ფიზიკური აზრი აი ამაში უფრო არის, ჯამის ნიშანი დაუწეროთ M-თან. ეს რას ნიშნავს? აჩქარება, რომელსაც ხეული შეიძლება რაღაც ძალების ჯამის ან ერთი ძალის ან ბევრი ძალის ზემოქმედების შედეგად პირდაპირ პროპორციულია ამ ძალების ვექტორული ჯამის და უკუ პროპორციულია მასის. ანუ აქ რაში არის საქმე? F-ი არის მიზეზი. აი ეს. აჩქარება გახლავთ შედეგი. ანუ შედეგი დამოკიდებულია მიზეზზე, რაც ამ შედეგს გვაძლევს. ამიტომ აი ამ ასეთი სახით ჩაწერა უფრო გამართლებულია ფიზიკის მხრივ. კი ბატონო, ეს მეორე კანონი ნიუტონის, ანუ სხეულზე მოქმედი ძალების ჯამი თუ არ არის ნულის ტოლი, მაშინ სხეული აუცილებლად შეიძენს აჩქარებას და შესაბამისად აი ეს პირველ კანონში ჩაღასწერი რომ V იყო კონსტანტა, აქ დაგვერღვევა და V აღარ იქნება კონსტანტა. ჩვენ წინავებინარზე ვახსენეთ, რომ არ იქნება კონსტანტა V-ში, იგულისხმება რომ ან მიმართულება შეეცვლება, ან სიდიდე შეეცვლება, ან ორივე. Ну, მესამე კანონი, ესეთი ცნობილი კანონია იმით, რომ ბევრმა იცის ფიზიკასთან არც ისე ახლო მდგომებმაც, რომ თუ ერთი სხეული მეორეზე მოქმედებს რაღაცა ძალით, აუცილებლად ეს სხეული მეორე სხეულის პირველზე იმოქმედებს იგივე ძალით, თუმცა შებრუნებული მიმართულებით. აი ესე დავარქვა ამას. სიდიდის ძალები ტოლია მიმართულებები სხვადასხვა. ეს გახლავთ ნიუტონის სამი კანონი, რომელზეც აგებულია მთელი დინამიკა. კარგი, რახან ეს გავიხსენეთ, გადავიდეთ შემდეგზე, ნიუტონის მეორე კანონი. აი ნიუტონის მეორე კანონს განსაკუთრებით გამოყოთ, იმიტომ რომ პირველი კანონი პრინციპში მეორე კანონში შედის, ანუ თუ ძალების ჯამი ნული არის, აქ ეს სიდიდე აჩქარება იქნება ნულის ტოლი, ამოვარდება ასე ვთქვათ. როდესაც ძალების ჯამი ტოლია. ანუ ეს უფრო ზოგადი ჩანაწერია და რატო არის ეს მნიშვნელოვანი და რატომ გამოვყავი ასე თავი? აი დავაკვირდეთ ესე ხრილს. აი დინამიკა მე ესეთ სქემების სახით წარმოვადგინე. რას მოიცავს დინამიკა? დინამიკა აგებულია ნიუტონის კანონებზე, სადაც ძალასა და ამ ძალით გამოწვეულ შედეგებს განვიხილავთ, ანუ ძალას და აჩქარებას კონკრეტულად რო ვთქვათ. მაგრამ ეს ძალები სხვადასხვა სახის არსებობს და ეს მეორე ნაწილი, აი ამ სქემის, აი ეს მეორე ნაწილი გვიჩვენებს, გვიხარისხებს ამ ძალებს. ნუ ეს ძალები, რომელსაც ჩვენ სასკოლო პროგრამაში განვიხილავთ, შეიძლება იყოს სოფლიო მიზიდულობის, შეიძლება იყოს დრეკადობის, შეიძლება იყოს ხახუნის, შეიძლება სხვა ძალებიც იყოს. მე ეს ჰიდროსტატიკაში ამოგდები ძალა გაჩნდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, а я в соответствии этапе эти თანმიმდევრობით შემოდის ძალები ჩვენთან პროგრამაში. Да, ეს ძალები აქეთ მარცხენა მხარეს უკვე ზოგადი სახით არის მოცემული ნიუტონის კანონებში ძალასა და ძალით გამოწვეულ აჩქარებას, ანუ შედეგს შორის კავშირი. Да, а я кремо туда акведები, да, ესეთი გამოყოფილი გაფე სხვა ფერის ოვალი არის. ნიუტონის მეორე კანონი არის ის კანონი, რომლის საშუალებითაც დინამიკა უკავშირდება კინემატიკას. დინამიკა ეგან საწყის სლაიდზე ნახეთ ჩვენ რომ არის მექანიკის ნაწილი. მექანიკის ნაწილი რადგან არის, ის ერთგვარად მექანიკის მთავარი ამოცანის გადაწყვეტასაც ემსახურება. ანუ სხეულის კოორდინატების პოვნა, სხეულის მდებარეობის განსაზღვრას. და ამაში დაწვლილია დინამიკას. თუ ჩვენ კინემატიკური მოცემულობები გვაქვს, იცით კინემატიკური სიდიდეები რაც არის, სიჩქარე, აჩქარება, კოორდინატი, გავლილი მანძილი, გადაადგილება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ის მოცემულობები არ ყოფნის საწყისი პირობები იმისთვის, რომ ამოხსნათ მექანიკის ძირითადი ამოცანა, გადავწყვიტოთ ჩვენი პრობლემა, ასე ვთქვათ. მაშინ შეიძლება ვისარგებლოთ დინამიკის კანონებით. ანუ დინამიკის კანონებიდან ჩვენ თუ განსაზღვრად აი აქ მივატებ, თუ ვიცით მასა, თუ ვიცით ძალა, შეგვილია მათი საშუალებით ვიპოვოთ აჩქარება, კინემატიკური სიდიდე, ასე ვთქვა და აი ამის საშუალებით
რაღაცა დამატებითი ინფორმაცია შევიტანოთ მოცემულობაში. Ახალი სიდიდე განსაზღვროთ, რომელიც მოგვეხმარება ჩვენი ამოცანის გადაწყვეტაში. Anu Newtonis მეორე კანონის საშუალებით ჩვენ შეიძლება გავიგოთ აჩქარება, გადავიდეთ მერე კინემატიკაზე და კინემატიკური განტოლებებით ამოვსნათ ეს წინაშე მდგარი ამოცანა. Ესე იგი, რომ შევაჯამოთ ასე ვთქვათ, კინემატიკაში ვსწავლობთ სხეულის მიზეზებს და არ ვითვალისწინებთ მიზეზებს, რომ კაცრავად კინემატიკაში ვსწავლობთ სხეულის მოძრაობას და არ ვითვალისწინებთ, არ ვაქცევთ ყურადღებას მოძრაობის გამომწვევ მიზეზებს. Თუ ყოფნის ესეთი მიდგომა, რა თქმა უნდა, კინემატიკის საშუალებით ხსნით ამოცანებს, თუ არ ყოფნის ეს, მაშინ ვიხმართ დინამიკის მიდგომასაც, სადაც სხეულის მოძრაობას აკვირდებიან მისი გამომწვევი მიზეზების გათვალისწინებით, ამ მოძრაობის გამომწვევიან მოძრაობის ცვლილების განსაზღვრელი მიზეზების გათვალისწინებით. Ამ მოძრაობის ხასიათის ცვლილებას იწვევს ზემოქმედება, ურთიერთქმედება, ძალა მარტივად რო ვთქვა. Ანუ ძალა და მასა თუ გვეცოდინება, რადგან ეს ზემოქმედება დამოკიდებულია როგორც ძალაზე, ასევე თვითონ სხეულზე, რაც უფრო დიდი მასისაა სხეული, მით უფრო ნაკლებად რეაგირებს ზემოქმედებაზე, ხო? აქედან გამომდინარე შეგვიძლია განსაზღვროთ აჩქარება და ამით დავეხმაროთ კინემატიკას, რომ ამოხსნას თავისი ამოცანა. Კარგით. დავიდეთ შემდეგ სლაიდზე, ხახუნის ძალა. Ორი სიტყვით მინდა ხახუნის ძალასაც შევეხო, რადგან ბუნების ძალებიდან სიმძიმის და დრეკაკობის ძალებზე გიორგი მილაპარაკა თქვენთან, ეხა ხახუნის ძალა ვახსენოთ. ხახუნის ძალა, რომ მარტივ ბევრს არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ეხა ეს თქვენთვის ცნობილი უნდა იყოს აბიტურიენტებისთვის, მაგრამ რადგან შეიძლება არა აბიტურიენტების გვისმენდნენ, ხახუნის ძალა წარმოიქმნება ორი შემხების ზედაპირის ერთმანეთის მიმართ ფარდობითი მოძრაობის შემთხვევაში. ან ამ მოძრაობის დაწყების ცდელობის შემთხვევაშიც ჩნდება ხახუნის ძალა. Შეიძლება ეს ზედაპირები ერთმანეთის მიმართ არ მოძრაობდნენ, ან ის სხეულები, რომელთაც ზედაპირებით გახლავთ ეს ზედაპირები, მაგრამ უკვე ხახუნის ძალა გაჩნდეს. ხახუნის ძალა არის სხვადასხვა სახის. ხახუნის ძალა არის უძრაობის, არის რეალის, არის გორვის, არის ასეთი ვთქვათ სველი ხახუნის, რომელიც არის თხევა და აირად ნივთიერებებს შორის ვთქვათ ერთ-ერთი შეიძლება მყარი იყოს, მაგრამ მეორე უნდა იყოს აუცილებლად ან სითხე ან აირი. ამ შემთხვევაში წარმოქმნილ ხახუნის ძალას ეწოდება სველი ხახუნი. ჩვენ ძირითადად ამოცანებში ვეხებით ან უძრაობის ხახუნს, ან სრიალის ხახუნს. Თუმცა აქ ესეთ გადავხვევ ჩვენი პროგრამიდან, ასე ვთქვათ, ჩვენთან ყველგან ვახსენებთ, რომ ხახუნის ძალა, ვთქვათ უძრაობის ხახუნის ძალა, დაახლოებით ტოლია უძრაობის ხახუნის ძალა, ხახუნი უძრაობის ტოლია ხახუნის სრიალის. Თუმცა დაახლოებით არის ტოლი, ეს სრიალის ხახუნის ძალა ყოველთვის ნაკლებია უძრაობის ხახუნზე. ჩვენს პროგრამაში ამას არ განვასხვავებთ, თქვა ერთიანი ეროვნულ გამოცდებზე, თუმცა ზოგადად მიღებულია, რომ ხახუნის კოეფიციენტებიც კი სხვადასხვა აქვს ხოლმე. არის კინემატიკური ხახუნის კოეფიციენტი, ანუ სრიალის შემთხვევაში, და არის სტატიკური უძრაობის ხახუნის შემთხვევაში. Ну, ისინი ცოტა განსხვავებულია. აი გრაფიკით რო დავხაზოთ ხახუნის ძალის, აი ესეთი, ასეთი იქნება, აი აქ ცოტა ვარნარი. ეს არის ევ ხახუნი. აი ეს არის თქვათ მოდებული ძალა, რომელიც რაღაცა ძალა მოვდეთ სხეულზე, რომელთაც გვინდა დავძრათ ეს სხეული. ამ ძალას როგორც გივდით, ეს ხახუნის ძალა იზდება, მაგრამ მაქსიმუმზე რომ გავა, უძრაობის ხახუნს მიახდეს, ეს რა ქვია, ხახუნის ძალა ვეღარ გაიზდება მეტი, მას უძრაობის ხახუნი არის ხახუნის ძალის მაქსიმალური მნიშვნელობა ამ ზედაპირებს შორის. შემდეგ ეს ხახუნის ძალა მოიკლებს და დარჩება მუდმივი. აი ამ ჩვენი ძალის, რომელიც მოდებული იყო გაზდის შედეგად, ხახუნის ძალა აღარ იცვლება. და თუ მოდებული ძალა, ხახუნის ძალა ერთ რამეს მივაქციეთ კიდე ყურადღება, ეს ამოცანებში არის ასეთი რამე და ზოგჯერ ეპარებათ აბიტურიენტებს აი ეს მომენტი.
თქვა, ჩვენ მოვდეთ რაღაცა ხახუნისა ძალა მარჯვენა მხრიდან სხეულზე და იზდევს რაღაც ზედაპირზე. Mașina ჩდება, nu tu arăriți să absolutura gluri zedapiri, ჩდება sabiri să lăsăm imartule, hahuni zala, ev hahuni. Ogun, ai es hahuni zala, arat pritar și ileva, mașina ce au zerot, miu eni sașua lebit. Intr-o miu eni este ari maximaluri hahuni zala. Es anzurul hahuni zala, tavda piruela, tavda piruela, oliaris, ev zalis, romelis, heulzeari, modebuli. Manande sanam ef zala ar gautoldeba udraobis khakhunis maksimalur nishnelobas. Ase vtkat, es zalebi etmanets miqvebian, efi gaizdeba khakhunis izdeba, miqveba, miqveba. Da rodesats ef khakhuni tavis maksimums miaqves, gachezdeba ik. Da efis gazda khakhunis zalas vegar shetsulis mere. Zedmeti efi rats ikneba khakhun zedmeti, ai zala amas dadravs ustadats marjuni. Da, hahunit zala, kide pirikit, odna moikler, gadava, strialis, hahunši. Asta e rodesat, hahunit zala, zeari, amucane, pe aris, da, hrixi, preze, cari, este ti amucana, konkretuvat, tianu, runu, gamut, stebze, ipotu, master, gamut, stași, masos, hahunit zala, rodesat, cari, mocemuli, unda, gavardio, te, hahuni, aris, maximumi, tu arari, tu maximaluri, aho, șeguilia, ceautero, tu zdravis, hahunit, zali, sașualebi, tu arari. Mașin ძალების თოლქმედიდან უნდა დავითვალოთ აუცილებლად. Და კიდევ ერთი მომენტი, ხახუნი ძალას ხშირად წერენ აი ასე, μ/ჟ. Ეს არ არის ზოგადი ჩანაწერი ხახუნის ძალის. Ხახუნის ძალა ყოველთვის არ უდრის μ/ჟ-ს. Ყოველთვის არ უდრის. Ხშირად უდრის, მაგრამ ყოველთვის არა. Ხახუნის ძალა, აი ხახუნი ვახსენოთ, ხახუნის ძალა როგორც წესი არის μ/ნ. Anu, hahunis coeficienti zedapirev șori da izdala romlita ces șemhebi zedapirevi ertmane zacuebian. Uvralo, drogor cesi, ჩვენ განვიხილავთ horizontalurat zedapirze mdgar scheulev romlevi zacuebian mz-ti. Am შემთხვევაში mz da n reakcii izdala toli aris, eseni ertmane tis toli a da n-is nacuat, nu ceava nacuat mz-ti. Magram guasoldez rohovelcis masi arari, șeileva. Sva, este o combinație ძალების ან ურთიერთმდებარეობა სხეულების და ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. Ამას მივაქციოთ ყურადღება. Კარგი, ეს ხახუნის ძალებზე რაც მინდოდა და ვილაპარაკე, კიდევ შეიძლება დახრილ სიტყვაზე ვთქვათ აქ რაღაცები ვახსენოთ, მაგრამ მოდი დახრილ სიტყვის ამბავს ან ამოცანებში განვიხილავ ჯობია. Რომელიც შეგხვდება მოდით არ მინდა ვიყოთ რიცხვი აქ 1-2 სიტყვით რა ხდება ხა დახრილი სიტყვის შემთხვევაში დახრილი სიტყვის შემთხვევაში სხეული როდესაც დევს დახრილ სიტყვაზე მასზე მოქმედებს სიმძიმის ძალა რეაქციის ძალა ასე ზედაპირის მართობული მერე რომ დრო არ დავკარგოთ აქვე განვიხილავ ამ ორიოდე სიტყვის თეორიას m-ზე მოქმედებს და თუ ზედაპირი არ არის გლუვი უკან მიმართული ხახუნის ძალა. Აი ასეთი. Ეხლა ხახუნის ძალა იმის მიხედვით როგორია დახრილობა, შეიძლება თქვა ალფა კუთხეა დახრილობა. Შეიძლება ამ სხეულს აკავებდეს ამ ზედაპირზე, შეიძლება ვერ აკავებდეს და სხეული ჩასრიალდეს. Აი ამ ზღურულ შემთხვევას თუ განვიხილავ და თავწერთ ეხლა ძალებს რაც სხეულზე მოქმედებს, ევ ხახუნი პლუს ენი plus mg, ase, და გაუტოლებთ ნულს, ანუ ისეთ მომენტს განვიხილავთ, როდესაც სხეული აი ეს არის უნდა დაიძრას და ჩასრიალდეს, ანუ ხახუნი არის მაქსიმუმზე გასული, რომ ხახუნის ძალის ფორმულაში შეგვეძლოს μn-ის გამოყენება, ხახუნის უძრაობის ხახუნის. Აქ თუ გეგმილებში ჩავწერთ ამას, ხო? გეგმილებს როგორც წესი ვაკეთებთ ესე, y-ს მიმართავთ აი ასე, ზედაპირის მართობულად x ღერც მოძრაობის მიმართულებით ამ სავარაუდო მოძრაობის მიმართულებით ამაზე აღარ შეგაწყვეტ თავს თუ ამას ამოხსნით და დავწერთ პირდაპირ თქვა y ღერცზე გვექნება mg sinus alpha minus f ხახუნი ანუ μn უდრის ნოლს y ღერცზე გვექნება n minus mg cosinus alpha
ჩავსვამთ ერთმანეთში, მივიღებთ ესე თანაფარდობას. აი აქეთ დავწერ. აი მის შემთხვევაში რა ქვია, ხახუნის კოეფიციენტი რო გავსაზროთ, მაგალითად აქედან ნენი რო გადავიტანო, ზერით გვექნება ესეთი რაღაცა m ჟ-ს გავაცილებს გარე და სინუს ალფა მინუს მიუ კოსინუს ალფა უდრის ნოლს. აი ამ განტოლებიდან თუ ამოვხსნით ეს რომ ნული იყო ფრჩხილებში, მყოფი გამოსახულება უნდა იყოს ნულის ტოლი და მივიღებთ მიუ იქნება ტანგენს ალფას ტოლი. ანუ თუ ხახუნის კოეფიციენტი არის ტანგენს ალფას ტოლი, აი ამ კუთხის ტანგენსის ტოლი, ეს არის ის ზღვრული კუთხე, რომელზეც სხეულის დადების შემთხვევაში აი ამ ზედაპირზე ხახუნი ჯერ კიდევ შეაკავებს ამ სხეულს. ოდნავ მეტი კუთხე ვეღარ შეგვი კუთხის შემთხვევაში ეს დახრილობა გამოიწევს ამ სხეულის ჩამოსრიალებას. ასე რომ აი ესეთი აკეთებენ აი ესეთ მოწყობილობას, მე გამიკეთებია ხახუნის კოეფიციენტის განსასაზღვრი. თუ ისეთ ორ ზედაპირს ავიღებთ, რომელთა შორისაც კუთხე შეგვიძლია ვარეგულიროთ და რაღაც ზედაპირების ხახუნის კოეფიციენტის გამოკვლევა გვინდა. დავდებთ ამ ზედაპირზე სხეულს, რომლის ზედაპირის ხახუნის კოეფიციენტიც გვინდა გამოვიცვლიოთ, გამოვითვალოთ აი ამ დახრილ სიტყვასთან ხახუნის შემთხვევაში. აი ამ დახრილ სიტყვას გავზდით ნელ-ნელა კუთხეს ძალიან მდოვრეთ და როგორც კი სრიალს დაიწყებს ეს სხეული ხახუნის კოეფიციენტი იმ კუთხის ანაცვლად დავიღებთ, ნახავთ ტანგესების ხრილში და ის რიცხობრივი ტოლი იქნება ხახუნის კოეფიციენტი. აი ესეთი ექსპერიმენტული მოწყობილობა შეიძლება გავაკეთოთ. კარგი, არ დავკარგოთ დრო და გადავიდეთ. ხახუნის ძალის სახეებზე ვილაპარაკე. უბრალოდ კიდევ ერთხელ ახსენებთ აი ესეთი სიძლიერის მიხედვით უძრაობის ხახუნი, როგორც წესი სრიალის ხახუნზე ვთქვით მეტი არის და ყველაზე ძლიერი ხახუნია. შემდეგ სრიალის ხახუნი მოდის მასზე, შედარებით სუსტი ხახუნის ძალა არის გორვის ხახუნი, ამიტომ არის რომ ტრანსპორტის საშუალებები არის გორავები და არ არის სრიალები, თუმცა ზამთარში ხარ, როდესაც სრიალის ხახუნი ძალიან პატარა, იქ ფიგებსაც ვიყენებ. და შემდეგ მოდის თავისი სიძლიერით ყველაზე სუსტი სველი ხახუნი, როდესაც ერთ-ერთი ნივთიერება, რომელიც ეხება მეორეს, შეიძლება იყოს ან თხევადი, ან აირადი. აღარ ჩამოწერ აქ. ეს არის ხახუნის ძალეს რაც შეეხება. მოდით ახლა გადავიდეთ ამოცანების განხილვაზე. მე ერთი ორ ამოცანას აქ ისეთ საკვანძოს, რომელზეც მინდოდა რაღაცა მეთქვა, აი აქ განვიხილა. და შემდეგ გადავიდეთ უკვე კონკრეტულად საგამოცდო ამოცანების გარჩევაზე. დახრილი სიბრძე. ახლა რაც შეეხება დახრილ სიბრძეს, ერთი ასეთი მომენტი მინდა ვახსენო და ვთქვა. აი თქვა, სხეული დევს რაღაც დახრილობის ზედაპირზე, სადაც ხახუნი არის. აქ დახრის კუთხე იყოს ალფა, სხეულის მასა იყოს m და ეს დახრილი სიბრძე ამ ხახუნის ძალის საშუალებით ამ სხეულს აკავებს, რომ არ ჩამოსრიალდეს. რადგან სხეული არის უძრავად, ქვევით m-ჟე, ზევით n და ხახუნის ძალა არის ასე მიმართული. ეს ხახუნი შეიძლება იყოს უძრაობის ხახუნის მაქსიმალური მნიშვნელობის კონი, ან შეიძლება იყოს ნაკლები, რომელიც ტოლქმედიდან შეგვიძლია გავიგოთ. არა აქვს მნიშვნელობა ამ ჩვენი კონკრეტული შემთხვევისთვის. უბრალოდ ხახუნის ძალა საკმარისია იმისთვის, რომ ეს სხეული დაკავდეს ამ ზედაპირზე და არ ჩასრიალდეს. აი რა რისი თქმა მინდა მე აბიტურიენტებს რომ არ რომ მიაქციო ყურადღება. თუ ამ სხეულზე მოვდებთ მარჯვნივ რაღაცა ძალას, რაღაცა პატარა ერთ ძალას, დავუმატებ ზევით მიმართულ ზედაპირის პარალელურად. რა მოხდება? მე მქონია პრაქტიკა, როდესაც უთქვამთ, რომ ეს სხეული დაიძრება ზევით. Ну, ახლა ლოგიკაც არის და გასაკვირი არა ახლა ეს რომ ესე პირველად მოგვიდეს თავში ადამიანს. იმიტომ რომ თუ ეს ძალები რაც არის და ჯამი არის ნული და რაღაცას დავუმატებ, ну ეს ძალა უნდა დაძრას ზევით, აი ამ ერთ ძალა. მაგრამ ну ასე არ ხდება და უმეტესობა მიცით ეს. როგორც კი აქ რაღაცა f ძალას დავუმატებთ, ხახუნის ძალა აი ამ m f ძალის ტოლის სიდიდით მოიკლებს.
ce მცირდება და ჯამი აი ამ 3 ძალის უკვე 4 ძალისა იქნება იგივე, ანუ ისევ 0 სტოლი დარჩება. Ანუ ჩვენ ფაქტიურად ამ ჩვენი ეფით ხახუნს დავაპატარავენ. Კიდე გავზდით ეს ხახუნი კიდე დაპატარავდება. Როდესაც ეს ეფი გაუტოლდება იმ ეფ ხახუნს რაც თავიდან იყო, ის სტოლიც იყო. Ეს ხახუნი საერთოდ გაკრება. Კიდევ გავზდით ეს ხახუნი ძალა შეტრიალდება და უკვე ქვევით იქნება მიმართული და ასე ეფის მომატების ხახუნი ძალაც ნენელა გაიზრდება და აი როგორც კი მიაღწევს თავის მაქსიმალურ მნიშვნელობას მიუენს უძრაობის ხახუნის. ო ეს ეფ ძალა ჯერჯერობით კიდევ დაიკავებს ამ იმას, რა ქვია, ამ სხეულს ამ ზედაპირზე. Gacherebuli ikneba es sxeuli, magra ai ef zala rogorski gadaajarbebs ai amas miuen es sxeuli daizreba zevit. Ai amis mere daizreba da ara tavidan ver, rogor sheileba vigatsas efikra. Es ubralot informatsiis tu amotsanebshi gavitvalistinot da kide gasoldet ro rodesa tskhakhulis zalebs axseneben eseti zoda shariani zala es khakhulis zala. Მივაქციოთ ყურადღება, რომ ეს ხახუნი ძალა არის მაქსიმალური, თუ არის რაღაცა სიდიდე მაქსიმალურზე ნაკლები. Რომ უძრაობის ხახუნის ძალის ფორმულის გამოყენება შეგვიძლია, თუ არ შეგვიძლია აი ამის გამოყენება. Კარგით. ხახუნის ძალას შევეხეთ დახრილ სიტყვაზე. ეხა ორი სხეულის მოძრაობა მინდა განვიხილოთ ერთი ასეთი ამოცანა. Ai მაგალითად გვაქვს ესეთი რაღაცა სხეული, ასე კუბი თქვა დიდი ზომის და შედარებით მცირე ზომის, რომელიც მიდებულია მასზე გვერდიდან. Და ამ კუბის ზედაპირებს შორის ხახუნის კოეფიციენტი იყოს მიუს ტოლი. Ნუ მასები იყოს, პატარასი იყოს, m-ი დიდი კუბის იყოს, დიდია და გვაინტერესებს. ხო, ეს დიდი კუბი დევს რაღაც ზედაპირზე, ჰორიზონტალურზე. Რომელზეც ეს სხეული ხახუნის გარეშე შეულია მას სრიალი, ანუ ეს გლუვი ზედაპირია და გვაინტერესებს ის მინიმალური ძალა, ეს ძალა, რომლითაც უნდა მოვაწვეთ აი ამ სისტემას, ისე რომ მათ იმოძრავონ აი ესეთ მდგომარეობაში, აი ეს სხეული ქვევით არ ჩამოვარდეს. Ანუ აი ესე წავიდეს ორივე სხეული და ეს პატარა სხეული იყოს მიკრული და არ ჩამოვარდეს. Ai ეს ის შემთხვევა, როდესაც ხახუნის ძალას რო ახსენე, რომ მიუ m-ში არისო. Აგ ვერ დავწერ და ია გამოჩნდება, რომ ეს ამ ისტოლი ამ შემთხვევაში არ არის. Როგორ უნდა ამოხსნათ ესეთი ამოცანა? Ამის გავსი ხდება მასწავლებლის გამოცდაზე და ერთიან ეროვნულ გამოცდაზე. ეს სხეული ებძალით რომ მივაწვევით, ამ ებძალამ უნდა დაძრას ორივე სხეული და მიანიჭოს რაღაცა აჩქარება. F-ი ტოლი უნდა იყოს m-ს პლუს dm-ი გამრავლებული აჩქარებაზე. ნიუტონის მეორე კანონი. Ანუ რაც მეტი არის f-ი, მით მეტი არის აჩქარება. ნაკლებია f-ი, ნაკლებია აჩქარება, ანუ შედეგი. მაგრამ რა პირობა გვზღუდავს ჩვენ ამ f-ის მნიშვნელობის გასასაზღვრა? ეს f-ი ძალიან მცირე რო იყოს, ეს სისტემა რო დაიძრას, ხო? Ეს პატარა სხეული შეიძლება ჩამოვარდეს. Რა გვეხმარება იმაში, რომ ის არ ჩამოვარდეს? ამაში გვეხმარება ხახუნის ძალა, რომელიც მიმართულია ზევით, იმიტომ რომ ეს სხეული პატარა ცდილობს ჩამოვარდნას ქვევით m-ს გარსინძიმის ძალის გავლენით და ამ დროს ჩდება მოძრაობა ქვევით მიმართული ამ სხეულის. შესაბამისად ჩნდება ხახუნის ძალა მის საპირისპიროდ, აი ეს ევ ხახუნი. Და ევ ხახუნის ფორმულა ვიცით, რომ არის მიუ n-ის ტოლი. ხო? n-ი არის ძალა, რითიც ესენი ერთმანეთს აწვევენ, დიდი და პატარა სხეული. დიდი სხეული ამ პატარა სხეულს აწვევა წნევის ძალით, ასეთი მიმართული წნევის ძალით n-ით. აი ეს წნევი ძალა ზუსტად აი ამ პატარა სხეულს აჩქარებას რომ ანიჭებს. Ანუ n-ი ამ პატარა სხეულს ანიჭებს a აჩქარებას. იგივე აჩქარებას, რასაც f-ი მთლიანად სისტემას ანიჭებს. აქედან ჩვენ რომ გასაბოროთ ეს a და ჩავსვათ ზევით, გვექნება ესეთი ტოლობა. f-ი m-ზე აჩქარება იქნება n-ი გავყოთ m-ზე, პატარა m-ი დაждდება ეგ n-ი გადავა აქ. ხო, კი ბატონო. არ გვეშლება.
სხვათაშორის კარგი იქნება თუ მიადევნებთ აი ამ მათემატიკურ და ფიზიკურ განტოლებებს და გამოთვლებს ხეს და თუ რაღაცა უზუსტობას აღმოაჩენს და მომწევს ძალიან გამიხარდება. Doar o sicicare și celulă răgată gămurcă scolne. Ano, mi-vigăt răvda lunda icos ai aseti CDDs. An aset capșirșiari entant, nevis zalatan, magra. Când va interese zispiro baron, teuli arceamu vardez, rom arceamu vardez, am șem scola și hahuni zalam, unda șia cavos, gabatilos, simzimi zala. Simzimi zala unda gabatilos, da hahuni zala, rogor scuit, aris miu enis toli. Acedan შეგვიძლია განსაზღვროთ ის ენი, anu minimaluri წნევის ძალა, რომელიც საჭიროა, რომ ხახუნის ძალა იყოს იმხელა, რომ ემჟეს გაუტოლდეს, ან გადააჭარბოს უკეთეს შემთხვევაში კიდე. Acedan მივიღეთ, რომ ენი ტოლია ემჟ შეფარდებული მიუსთან. Აი, ასეთი თანაფარდობა მივიღეთ. ენი ტოლია ემჟ შეფარდებული მიუსთან. Ამას თუ ჩავცვან აი ამ ფორმულაში მივიღებთ იმ ძალის მინიმალურ მნიშვნელობას, რომლისთვისაც ეს სისტემა იმოძრაებს ისე, რომ პატარა სხეული არ ჩამოვარდება. ვექნება ასე m პლუს dm შეფარდებული პატარა m-თან, n-ის ნაცვლად ჩავსვათ აი ეს განტოლება, რაც მივიღეთ, ვექნება mg შეფარდებული μ-თან, აქ m-ები შეიკვეცება და დაგვრჩება აღარ დავწერ m + ddm გავამრავლოთ g-ზე და გავყოთ μ-ზე. Აი და აქედან გავიგეთ იმ მინიმალურ ძალას, რომლითაც შეგვიძლია მივაწვეთ და ეს სისტემა იმოძრავებს ერთად. რაც მეტია ხახუნის კოეფიციენტი, მით უფრო ნაკლები ძალა დაგჭირდება. ეს რაც შეეხება ორი სხეულის მოძრაობას და მსგავსი კიდევ ერთი ასეთი ამოცანამი და გავიხსენო, ესეც ხდება ასწავლის და ერთიან ეროვნულ გამოცდების ამოცანებში ვანას ერთმანეთს სხვათაშორის სასერტიფიკატო გამოცდებით ონ იქ უფრო რთულები არის მაინც შედარებით კი ბატონო აი გვაქვს ესეთი სხეული თქვა DDM მასის და პატარა M მასის სხეული რომელიც ასევე გლუ ზედაპირზე დგას ეს სისტემა და გვაინტერესებს აი აქ პირიქით იქ ვეძებდით მაქსიმალურ ერს, მაქსიმალურ მინიმალურ ერს წინა ამოცანაში, რომლითაც უნდა გვემოქმედა სისტემაზე ან იმ დიდ კუბიზე, რომ ეს სხეულები ერთად ყოფილიყვნენ და ემოძრავენ, პატარა არ ჩამოვარდნილიყო. Ეხლა აქ გვაინტერესებს ასევე ისეთი F ძალის პოვნა, ოდე ესე ვიწრო თავიდან მინიმალურის ან მაქსიმალურის, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ აი ამ სისტემა ერთად იმოძრაოს თქვა და ერთმანეთის მიმართ არ დაიძრა. Მოდით აი მოძრაობის ხასიათი გავარკვიოთ. ეხლა რა ხდება ამ ამოცანაში? F ძალამ უნდა ამოძრაოს ეს ორივე სხეული. ამიტომ შეგვიძლია მარტივად დავწეროთ, თუ სხვა გარეშენს სხეულებთან სხვა შეხება არ აქვს, აქ ხახუნი არ არის გლუვის ზედაპირია, პირდაპირ დავწერთ F უდრის m + ddm გავამრავლოთ a-ზე. სკალარულად წერ უკეთ, რომ ნუ მარტივი შემთხვევაა. Ეხლა ცხადია, f ძალას გავზდით, ეს სისტემა უფრო ჩქარა წავა. ჩქარა და ჩქარა წავა, მაგრამ ერთ რაღაცას დავაკვირდეთ. აი ქვედა სხეული, ddm მასის სხეული, რისი საშუალებით მიყვება აი ამ სისტემას, ანუ ამ f ძალას რითი აყვება? Რომ დავაკვირდეთ, ხო? ეს DDM მასის სხეული ამ F სხეულს მეორე პატარა სხეულმა უნდა წაიყვანოს ხახუნის ძალის საშუალებით, რომელიც ამათ შორის არსებობს. Მე თავიდან უნდა მეთქვა და შეიძლება გამორჩა, ხახუნი არის მიუ აი ამ ზედაპირებს შორის. აი ამ ორ სხეულის შემხებს ზედაპირს შორის ხახუნი არის მიუ. Ანუ ეს F ძალა ამოძრავებს მთელ სისტემას, მაგრამ დიდ სხეულს ეს F ძალა გადაეცემა ხახუნის ძალის საშუალებით. Da, ეს ძალა, F ძალა თუ ძალიან გავზარდეთ, ხახუნის ძალას ვიცით აქვს თავისი მაქსიმალური მნიშვნელობა. ჩვენ შემთხვევაში ხახუნის ძალა რა იქნება? ზედა სხეული რო აწვება, პატარა M სხეული რო აწვება ქვევით, აი წნევის ძალა, ანუ მიუ გამრავლებული აი პატარა სხეულის წნევის ძალაზე, რითიც აწვება და აწვება სიმძიმის ძალით. აი ხახუნის ძალა არის, აი ეს მაქსიმალური უძრაობის გვინდა, სრიალის კიდევ უფრო ნაკლები იქნება. აი ამ ხახუნის ძალის საშუალებით შეუძლია
ასე ვთქვა, ზედა სხეულმა, პატარა იმასის სხეულმა, ქვედა სხეულს გადასცეს იმ თავის იმ ძალის ეფის ნაწილი, რომლითაც მას წაიყოლებს. ამაზე მეტიც ვერ გადასცემს. დაახლოებით აი ესეთი ის რომ წარმოვიდგინოთ, აი წინ მიდის რაღაცა ის არის მანქანა ჩადმული მეორე მანქანაზე და ერთმანეთს ბუქსირით მიღავს წინა მანქანას უკანა მანქანა. Da, cina mancana sagmau didi zdravia, zlavri, da, sichkare shevamsim zlavri sheulia sagmau datrios da kanavitaros. Ase ro am did mancanas, da sichkare sad ginda me mianichebs, anu ras sistrapitas ginda tsaiqmas. Gazardos es sichkaro gazardos, mara ai es gadav mari tvad ragatsad, nu trosi toki, ragats keli toki ari. Am is sichkaris gazda, sim zlavris gazda gnevata, an cina mancanis აჩქარებს უკანასაც, მაგრამ ეს აჩქარება მას გადაეცემ აი ამ თოკის საშუალებით. თოკი ეწევა რეალურად უკანა მანქანას და ამ თოკს ქაჩავს წინა მანქანას. ამ თოკს თავისი სიმტკიცე აქვს. ძალიან დიდ სიჩქარე მასზე აჩქარება შეიძლება მან ვერ გაუძლოს, ანუ რომლითაც ეს აჩქარება უნდა მიანიჭოს ამ უკანას ხელს და გაწყდეს. ანალოგიური შემთხვევა აქვს თოკის ადგილას, აქ გვაქვს ხახუნის ძალა. ეს F ძალა რომ გადაეცემა სისტემას და F ზედა ემასის სხეულს ეკაჭება, ეს ზედა ემასის პატარა ემასის სხეული აი ამ ინფორმაციას ქვედა სხეულს გადასცემს აი ამ ხახუნის ძალის საშუალებით. აი ამაზე მეტიც ვერ მიაწოდებს, ანუ მეტწილს ვერ მიაწოდებს. ამიტომ ქვედა სხეულის აჩქარება შემოსაზღვრულია აი ამ ძალით, ანუ აი ამ ხახუნმა შეიძლება მიანიჭოს შეიძლება მიანიჭოს იმას რა ქვია შეიძლება მიანიჭოს ამ ზედა სხეულს უბრალოდ ამ ძალამ ქვედა სხეულს შეიძლება მიანიჭოს რაღაცა მაქსიმალური აჩქარება რომლის მეტსაც ვერ მიცემს მას ამიტომ გვექნება ესეთი რაღაცა ეს ხახუნი სხეულებს შორის ამ ხახუნი ანიჭებს ქვედა ემასის სხეულს ამ აჩქარებას აი ეს აჩქარება შეგვიძლია განსაზღვროთ და ნახოთ ის მაქსიმალური ძალა ერთი რომელსაც აზრი აქვს ამ სისტემას მოვდოთ რომ ქვედა სხეული დაიყოლიოს. F ხახუნი არის μ/m-ში, ამა თუ გაუტოლებთ ერთმანეთს მივიღებთ რომ μ/m-ში ტოლი არის m 100 და აჩქარება გამოვა μ/m-ში შეფარდებული m-თან. აი ამას თუ შევიტანთ აი აქ გვექნება რომ F ის მაქსიმალური ეფი რომელიც შეიძლება ამ სისტემას მოვდოთ ისე რომ აი ამ კონდენსაციამ ერთად იმოძრაოს ტოლი იქნება m + m dd შეფარდებული m dd-დან და გამრავლებული μ m j-ზ. აი ესეთი მაქსიმალური ნიშნულობა ექნება f ძალას. რაც უფრო მეტი იქნება ხახუნის კოეფიციენტი, ხო? მითმეტი ეფი შეიძლება მოვდოთ, ანუ მითმეტი იქნება ხახუნი და ქვედა სხეული გაყვება ზედა სხეულს უფრო მეტი აჩქარებით. კარგით. ჯერ მადლობას არ მარგეთვით, ბოლოსთვის შემოვინახავ. ეს იყო ის რამდენიმე საკვანძო ამოცანა, რომელიც მინდოდა მეხსენებია და ეხლა გავყვეთ ეტაპობრივად უკვე. ერთიანი ეროვნული გამოცდების ტესტებს და გავარჩიოთ ისინი აი ამ ჩვენ დროში რასაც მოვასწრებ. მოდით მე ახლა გაგიზიარებ თქვენ უკვე კიდევ ერთხელ საატესტატო ერთიანი ეროვნული გამოცდების ტესტებს და გავყვეთ მათ. ერთიანი ეროვნული გამოცდების ტესტები გახლავთ აი აგერ ახლავე კი ბატონო ასე გადმოვიტან აქეთ და მოდით ესეთ ფოტოს გავაკეთებ რომ კი ბატონო აჰა, გამოჩნდა ჩვენი ტესტები და გადავიდეთ ახლა მათზე.
მოდით დავიწყოთ ესე ვთქვა უკანასკნელი ტესტებიდან 2019 წლის ტესტებიდან. Მე მაქვს შერჩეული პირდაპირ ის ამოცანები, რომელიც დინამიკის კანონების გამოყენებას ეხება. 2019 წლის ამოცანებში პირველი არის მერვე ამოცანა. Საკმაოდ მარტივია ზოგი შედარებით და გავარჩიოთ. Მერვე ამოცანა. Დახრილ სიჩქარეზე უსაწრისო სიჩქარე ჩამოსრიალებული დელაკის სიჩქარე სიჩქრის ფუძესთან მიაღწია ვეს. Რისი ტოლი იყო ძელაკის სიჩქარე ნახევარი გზის გავლის მომენტში. Ეხლა ეს დახრილი სიჩქარე რო არ იყოს ნახსენები და ასე შემდეგ, ეს ამოცანა არის პრინციპში კინემატიკის ამოცანა. Და კინემატიკაში უფრო პრიანია მისი ამოცანა, რახან დინამიკის დახრილი სიბრტყე არის ახსენები, გადავაკეთოთ აქ. ან დახრილი სიბრტყეზე მოძრაობა შეიძლება იყოს ხახუნით, შეიძლება არ იყოს ხახუნით, აქ არ არის ნახსენები, უბრალოდ ვიცით, რომ სიჩქარე მატულობს, ანუ თოქმედი ძალა მას რაღაც აჩქარები დამოძრავებს. რისი ტოლი იყო ძელაკის სიჩქარე ნახევარი გზის გავლის მომენტში. Ნახევარი გზის გავლის მომენტში რო ამოსნათ, ესე იგი ჩვენ ვიცით, რომ ბოლოში არის, მოდით მე აქვე მას ვიზამ, აქვე ვიმუშავებ. ესე გავაკეთოთ. კი ბატონო. აქვე გავაკეთოთ ხოლმე ეს ამოცანები საკმარისი ადგილი. რისი ტოლი იყო ძელაკის სიჩქარე ნახევარი გზის გავლის მომენტში. ჩვენ უნდა დავაკავშიროთ გზა სიჩქარესთან. Rahan გვეკითხებიან სიჩქარეს ნახევარ გზაზე. Ამიტომ ისეთი ფორმულა უნდა შევარჩიოთ, რომ იყოს ცხადია სიჩქარე, იყოს გზა, გავლილი გზა, ამ შემთხვევაში გადაადგილება გავლილი გზა სულ ერთია და ნაკლებად იქნება სხვა უცნობი სიდიდეები, რომელიც ზედმეტ თავისთვის გაგვიჩენს. Ამიტომ რამდენიმე ვარიანტი არის, არის სიჩქარესა და გადაადგილებას შორის კავშირი. Სადაც მესამე სიდიდე დრო არის განტოლებული, სადაც აჩქარება შემოდის. ამ შემთხვევაში ცხადია უმჯობესი აჩქარების შემცველი განტოლება გამოვიყენოთ, იმიტომ რომ აჩქარება მთელ გზაზე უცვლელია, ხოლო დრო ცხადია იცვლება, ნახევარ გზად ნაკლები დრო ჭირდება, ვიდრე მთლიან გზად და აჩქარებიან ფორმულებს თუ გამოვიყენოთ, აჩქარები კი არ ვიცით, მაგრამ სადღაც ისინი მოგშორდება, შეიკვეცება და გაგვიმარტივდება. ამიტომ უნდა ავიღოთ ეს ფორმულა. S იუდრის საწრის სიჩქარე 0-ია, ამიტომ მთელი მანძილი S არის V კვადრატი შეფარდებული 200-თან და S ნახევარ მანძილზე, ეს არის საბოლოო V სიჩქარე, რაც აი აქ გვაქვს ნახსენები. ხოლო ნახევარ მანძილზე, აი ასე, ნახევარი გზის გავლის მომენტშიო. იქნება, ну, რაღაც vx-ით აღნიშნოთ, ასე vx კვადრატი შეფარდებული 200-დან. იგივე აჩქარებასთან. აი, თუ დავაკვირდებით ახლა, ეს შეგვიძლია ერთმანეთს ქვემოთ აღვეწერა და სისტემის ნიშანი გავაკეთებია, მაგრამ არ უნდა ამდენი. შევაფარდოთ პირდაპირ ერთმანეთზე ეს განტოლებები და მივიღეთ, რომ s შეფარდებული s ნახევარდა, ტოლია v კვადრატი 200-დან. Mainz dauzer. Ეს მეორე განტოლება ამოტრიალდება იქნება 2a vx კვადრატთან. აჩქარება და ორიანები მოგშორდება, ესეც მოგშორდება და იქნება ეს ორიანი ავაზევით, მოდი გავა ესე ჩავწერ, აქედან ზევით დავწერ, ესე საიდანაც მივიღებთ, რომ vx ტოლი იქნება ორიანი გამოვა გაყოფით ახეთ v შეფარდებული ფესვი 2-თან. აი ესეთ განტოლებას მივიღებთ. ეხლა თუ ამას უფრო კორექტულად ჩავწერთ, რომ ფესვი ქვევით არ დაგჭეს, იქნება აქ 2, აქ ფესვი 2, აქ v და შეგვიძლია პირდაპირ მივუთითოთ e. აი ბატონო. ეს ლოგიკური იქნებოდა, იმიტომ რომ გადაადგილება სიჩქარის კვადრატის პროპორციული არ და თუ გადაადგილება განახევდა, სიჩქარის კვადრატით განახევდებოდა და თვითონ სიჩქარე ნახევრის და ფესვი იქნებოდა. კარგით. გახურებისთვის ადვილი კარგი ამოცანა იყო. შემდეგი ამოცანა გახლავთ 22-ე. ანუ ნახოთ რა ხდება 22-ზე.
28 ამოცანაში არის დახრილი სიმწრე. Სხეულის ჩამოსრიალების დრო გლუ აკუთხის დახრილ სიმწრეზე არის ტ, რა დრო დასჭირდება სხეულის იმავე სიმაღლიდან ვერტიკალურ ვარდნას. Ну, а сейчас пасухებიდანაც ჩანს, ეხა თუ დააკვირდებით, შეიძლება იყოს ესეთ შემთხვევა, ну, რაღაც კითხვა იყოს, რომ იგივე, ანუ რაღაც სიდიდე გვაგმოცემული და იგივე უდრიდეს ის მეორე შემთხვევაში ის სიდიდე, რასაც გვეკითხებენ. ახლა აქ რო დავაკვირდეთ, ხედავთ, ყველგან პროფესორა T არს არ არის, ყველგან რაღაცა კომბინაცია არის. ესე იგი, ვარდნილი სხეულის დრო განსხვავებული იქნება, ну, ლოგიკურია, რომ უფრო ნაკლები იყოს. ვიდრე დახრილ სიბრტყეზე სრიალის შემთხვევაში. ამიტომ მოგვიწევს ამ მომცანის ამოხსნათ. ამოხსნათ ეს ამოცანა. 28 ამოცანა. როგორ ამოხსნათ ახლა? მოდი დავაკავშიროთ ეს სრიალი ცხადია თავისუფალ ვარდნასთან. აი ამ დახრილი სიბრტყის ეს ზედაპირი ავიღოთ L-ის ტოლად. ეს იყოს H-ის ტოლი ავიღოთ ეს. Așa că aici ne va. El sigur, el manzilze, aici formula roga movigenă. Ecla, aca, dromeli formula roga movigenă, bajovia. Ac, radgan, droebia, nafse nevit, schade, izeci formula roga movigenă, sadat, droșeva, eserti, mere meore. Meore aristis rom. Სიჩქარიანი ფორმულები არ გვინდა, იმიტომ რომ სიჩქარი აგიცვლება, რადგან სხვადასხვა დრო არის, შეიძლება სხვადასხვა სიჩქარე იყოს, ბოლო შეიძლება ერთნაირი, ახლა მაგას არ შევეხები. მაგრამ არ ვიცით ამის შესახებ ინფორმაცია არ გვაქვს და არ გვინდა ახლა დამატებითი კვლევები ვატაროთ. სამაგეროდ ვიცით რომ ორივეზე მოქმედებს სიმძიმის ძალა, ამ სხეულზე პირდაპირ ჟ აჩქარებას ანიჭებს, ამ სხეულს მიანიჭებს ჟ სინუს ალფა აჩქარებას დახრილი სიბრტყის ამოცანა რო გავიხსენოთ. ანუ ამაზე მოქმედებს mj, ასე n-ი მართობულად გახული არ აქვს, ამიტომ x ღერძზე ამ სხეულს მხოლოდ mj-ს გეგმილი ამოძრავებს. ეს როგორც ვიცით ალფა კუთხის ტოლია, ეს ქვედა წვეროსთან კუთხე და გამოდის რომ mj სინუს ალფა ანიჭებს აი ამ სხეულს დახრილ სიბრტყეზე აჩქარებას. Antom formula are L udris V 0T plus AT kvadrat nachevridan, V 0T mokshordeba, ar nulis tolia satsqis sichkare da gvekneba AT kvadrat nachevari, sadats A gakhlav. Modi davzer maitses. AT kvadrat nachevari. O sadats A ikneba J sinus alfa. Kholo T mochemuli gvakro ari didi T-ti agnishnuli. Აი ეს არის ჩვენი განტოლება უკვე კონკრეტულად ამ ამოცანისთვის ჩაწერილი. აი ეს არის დახრილი სიბრტყის შემთხვევაში მანძილსა და დროს შორის კავშირი. კი ბატონო, ეხლა რა ხდება ვარდნის შემთხვევაში? ვარდნის შემთხვევაში, ну თავისუფალი ვარდნის შემთხვევა გვაქვს, ვექნება ჟ, მოდი ამას დავარქვათ ax კვადრატ ნახევარი. აი ტექსი დავჟინოთ ის საძიებელი დრო, რაც უნდა ამას აი ამ სხეულს ჩამოვარდნასთვის, რაც დაჭირდება. აი აქედან აქამდე, აი ესე აი ასე მოძრაობას რაც დაჭირდება ტენდრო. ტექსი და ეს ორი განტოლება ისევ ერთმანეთთან უნდა დავაკავშიროთ. ეხლა აი ამ დახრილ სიბრტყეს თუ დავაკვირდებით, h-ში ტოლი არის l sinus alpha. ანუ ეს შეგვიძლია ესე გავუტოლოთ. l sinus alfa, აი მართკუთხა სამკუთხედიდან, დახრილი სიბრტყის მართკუთხა სამკუთხედიდან. აი აქედან. მოპირდაპირე კათეთი ჰიპოტენუზა გავამრავლოთ კათეთის მოპირდაპირე კუთხის სინუსზე. ეხლა ამ ორგანტოლებებს თუ შევაფარდებთ ერთმანეთთან, ვექნება რა ვიცი, რომელიმე გავყოთ. მაგრამ აი ეს აი ესე ჩაწეროთ L sinus alfa უდრის J PX კვადრატ ნახევარი და გავყოთ ზე და ქვედაზე. გვექნება რომ L-ები შეიკვეცება 1 შეფარდებული sinus alpha-სთან იქნება მარცხენა მხარეები, აი ეს L-ი რო გავყოთ ამაზე. მარჯვენა მხარეს J ნახევრები შეიკვეცება, დაგვრჩება
sinus alfa e kvadrati shepardebuli e x kvadrattan. Sinus ახაც alfa აკლია უკაცრავად, sinus alfa მარჯვნივ რომ გადავიტანოთ, გვექნება და ფესვი ამოვიღოთ e x ტოლი იქნება e sinus alfa c. Ai ასეთი დრო დაჭირდება ვადრა sinus alfa ახლა alfa 90-ზე ნაკლებია შესაბამისად sinus alfa ნაკლებია 1-ზე, ამიტომ t x დრო ნაკლები იქნება იმ t დროზე. Ასე უფრო სწრაფად ჩამოვა სხეული. გადავამოწმოთ მაინც რომ არ გავეპარა რამე შეცდომა a t sinus alfa. Კი ბატონო, სწორი არის. Ai ასე ხდება მოძრაობა აი ამ შემთხვევაში დახრილი სიმტრის და ვადნის შემთხვევაში. Შემდეგი ამოცანა გახლავთ 21. Და მე-11 ამოცანაში, აბა ნახოთ რა ხდება. 45 გრადუსით დახრილ არაგლუ ზედაპირზე ძელაკი ჩამოსრიალდა ტედროში. სიტყვე გლუვი რომ ყოფილიყო, ის იმავე ადგილიდან ჩამოსრიალდებოდა ტენახევარ დროში. Განსაზღვრეთ ხახუნის კოეფიციენტი ძელაკისა და სიტყვის ზედაპირებს შორის. Დაწვის სიჩქარები 0-ის ტოლი არისო დავაწყარეს. Კარგი, ანუ რა ხდება ახლა ამ ამოცანაში? გლუვ ზედაპირზე უფრო სწრაფად ჩამოვა სხეული, ვიდრე ხახუნიან ზედაპირზე, ხო? ქისე ზედაპირზე. ეს ხახუნი დროს ანახევრებს. Კარგი, მოდით როგორ გავაკეთოთ ახლა ეს? Აქაც დრო არის ნახსენები, რადგან ხახუნი არის ნახსენები და ასე შემდეგ. O, უპრიანი არის, რომ რაღაცნაირად აჩქარებაც შევიყვანოთ ამ მასში, განტოლებებში. Ერთი დადებითი აქვს ის, რომ სხეულს ხახუნის, ესე რა ქვია, გავლილი მანძილი ორი შემთხვევაში ერთნაირია და დავწეროთ ჩვენი განტოლებები. Მოდით ის გავიხსენოთ პირდაპირ. Აჩქარების ფორმულა დახრილი სიტყვის შემთხვევაში. Ანუ რაღაცა მზაფორმულები თუ გემახსოვრება და ესეთ სტანდარტული ამოცანების მზაფორმულები კარგი არის დროს არ დაკარგავთ ამოცანების ამოხსნისას იმ ფორმულებამდე მისვლაზე. რა ჩვენ აჩქარების ფორმულა დახრილ სიტყვაზე მოძრაობის დროს ვიცით რომ აი ესე ჩაიწერება g sinus alpha minus mu cosinus alpha. Როდესაც ხახუნი გვაქვს, თუ ხახუნი არა გვაქვს, ეს მიუ კოსინუსა მიუ ნულის ტოლი ამოვარდება და ეს წევრი არ გვექნება, გვექნება მარტო ჟ სინუს ალფა. აი ამ ამოცანაში პირველ შემთხვევაში გვაქვს ჟ სინუს ალფა, მეორე შემთხვევაში გვაქვს ჟ სინუს ალფა მინუს მიუ კოსინუს ალფა. გამოვიყენოთ ეს და ჩავწეროთ გადაადგილების ფორმულა ეს იუდრის a e კვადრატ ნახევარს. აი ეს ფორმულა გამოვიყენოთ ორივე შემთხვევაში. საწყის სიჩქარები 0 არისო და პირველი წევრები არ გვაქვს. კი ბატონო. მაშინ ასე იქნება. პირველ შემთხვევაში s ტოლი არის g sinus alpha ჩამოსრიალდა t დროშიო, ერთი წამით. Ავგანზარ გლუვის შემთხვევაში ტენახევარში შეიძლება წერან არასწორად გეუბნებოდით. ტენახევარ დროში ჩამოვარ და გლუვის შემთხვევაში ცხადია შეფარდებული 2-თან ტენახევარი, ეს არის at კვადრატ. მოდი ესე ავიღოთ. მე-4-დი იქნება, არ შეგვეშალოს, ესე იგი აჩქარება g sinus alpha არის, დრო არის ტენახევარი კვადრატში t კვადრატ მე-4-დი, ქვემოთ 2-იანი აქ დაჯდება 8-იანი. Ეს პირველ შემთხვევაში, მეორე შემთხვევაში s ტოლია s ტოლი იქნება უკვე g sinus alpha minus mu cosinus alpha, ხო ჩვენ ამოცანა არის mu-ს განსაზღვრაზე, ამიტომ ხახუნის კოეფიციენტი რაღაცნაირად უნდა მოხვედრილიყო ამ განტოლებებში. Ეს აჩქარება ხახუნის შემთხვევაში დრო უკვე იქნება t კვადრატი ნახევარი. აი ახლა ესენი რომ შევაფარდოთ ერთმანეთთან s და s ერთიანს მოგცეს მარცხენა მხარეს, მარჯვენა მხარეში g-ები შეიკვეცება
Anu, zeda cantoleba gaqot kveda cantolebaze, tolobis martxena mkharebi ertmanetze, marjvenebi ertmanetze. Esebi sheikvetseba, e kvadratebi sheikvetseba, jebi sheikvetseba da darcheba eseti ragatsa. Sinus alfa shepardebuli. Sinus alfa minus miu cosinus alfa. Ase. Ეს ორიანი ამოტრიალდება და ავა ზევით გამრავლებული 2-ზე უდრის 1-ს. აი, აბა დავაკვირდეთ ახლა. Sinus alfa შეფარდება sinus alfa minus mu cosinus alfა-ს და ორიანი არის და ზევი და მეორე მხარეს ერთიანები გვაქვს. Კი ბატონო, ახლა ეს გაძლიერება მნიშვნელი რომ გადავიტანოთ მარჯვნივ. Მარჯვნივ რომ გადავიტანოთ, რას მივიღებთ? Ამით მივიღებთ ესეთ რაღაცას. Რატომ დაგვიჟდა მინუსი? Ხომ არ გვეშლება რამე? ერთი წამით დავაკვირდე. Იოგა ხო სწორად ჩავწერე. Ა, უკაცრავად ის 4-იანების საწავით, აი. Კიდე კაი შევხედე. Აქ 8-იანი გვაქვს, ეს 4-იანი ბოდიში აქ შეიკვეცებოდა და ორიანი ზევით კი არ იქნება, ხო? ბაცრავად, აქ ქვემო რვიანი დაждდება მოკლედ, აჰა. აი ასე იქნება. კი ბატონო, ეს შეიკვეცება და აქ გაგვიხდება 4-იანი. აი გამოგვეპარა. Მე გამომეპარა, კი ბატონო. აქ 4-იანი დაждდება, ესენი მარჯვნივ გადავლენ და ისე რო გავამარტივოთ, მარცხნივ გვექნება sinus alfa, მარჯვნივ გვექნება 4 sinus alfa minus 4 mu cosinus alfa. მე 4 mu cosinus alfa აქეთ გადმოვიტანო და გვექნება 4 mu cosinus alfa ტოლი არის. აქეთ 4 sinus alfa დარჩება, 1 sinus გადავიტან, გამოაგდება 3 sinus alfa c. აი ასე. და იდანაც შეგვიძლია დაწეროთ, რომ mu ტოლია 3 მე-4-დი sinus alfa შეფარდებული cosinus alfa-სთან. კი ბატონო, sinus alfa cosinus-თან არის ტანგენსი, alfa არის 45 გრადუსი, ამიტომ ეს ტანგენსი 1-ი ტოლია და გამოვიდა რომ mu არის 3 მე-4-დი ტოლი, ანუ 0.75. ჩვენ ამოცანის პასუხი 31 ესი e. Ager batono miwet. Ai zviani nu ar da gwenaha sheileba aras toli pasofi da gwetera. Uzda metetmeti amutsana dinamikis gamoqenebaze 2019 tsilis shemdegi aris 38. Aba nakhot 38. Ელაკი ბიზგით გაასრულეს 3 მეტრამ საწყის სიჩქარით ჰორიზონტალურ სიტყვაზე, რის შემდეგაც იგი დაჩერდა მომთელ 4 წამში. განსაზღვრეთ ხახუნის კოეფიციენტი ძელაქსა და სიტყვის ზედაპირებს შორის. ჟი 10 ტოლი აიგეთო. Კარგი, აი ნებისმიერი ამოცანის ამოხსნისას აუცილებლად უნდა გავიაზროთ რა პროცესთანა გვაქვს საქმე, ან რა მოვლენასთან. Ზოგჯერ რაღაც პროცესი მიდის, ზოგჯერ რაღაცა ფიქსირებულ მომენტზე არის ლაპარაკი ხოლმე ამოცანაში და მდგომარეობა უნდა შევაფასოთ. აქ არის მოვლენა, რაღაცა პროცესი მიდის. რა პროცესი არის? რაღაცა ძელაკი გააცურეს და ის გაჩერდა რაღაც დროში, რაღაცამ გააჩერა. ხახუნი არის ნახსენები და ნუ მარტივად ვიხდებით, რომ ხახუნმა გააჩერა. ახუნი, რადგანაც ხეულს საწყისი სიჩქარე ქონდა, საბოლოო შესაბამისად 0-ის ტოლი არის. ჩვენ შეგვიძლია ახუნის კოეფიციენტის განსაზღვრისთვის ნუ უნდა გამოვიყენოთ ახუნის ძალა რაღაცნაირად დავაკავშიროთ აი ამ პროცესს, ხო? ანუ ახუნის ძალა აჩერებს აი ამ ხეულს. ახუნის ძალა ანიჭებს აჩქარებას მოძრაობის საპირისპიროს, რომელიც იწვევს სიჩქარის შემცირებას. ესე რომ დავწეროთ f ხახუნი ტოლი არის m 100 ჩავსვათ mu m-ზე არის ამ შემთხვევაში ჰორიზონტალურ ზედაპირზე დებს ჩვენი ძელაკი გვექნება რომ mu m-ზე ტოლია m 100
კი ბატონო, აჩქარება გავიგეთ, რომ მიუჟეს ტოლია ვიცოდი. ესე შეგვიძლია პირდაპირ დავწეროთ ხოლმე თუ გვახსოვს. Ანუ ეს არის აჩქარება. Აჩქარება თუ ვიცით სხეულის, მოდი დავწეროთ სიჩქარის განტოლება v უდრის ვენულს მინუს at. აი ესე. Ამ შემთხვევაში აჩქარება არის უარყოფითი. Da, mă stau când at AS minus magaz guchanev, da, s-a folosit care vari nulli stoli, radgan scheuli gacher dao, da, că dan dao te rotron, venuli udris ates, ivatono, aci care va ikneva miuje, ciao su atac, da, miugamova, venuli, șepardebuli, jet esta, miuje, jete gadmovita, așa, ho, jete gadmovita, că da, miuta, așa, abatono. Tu gaukot ekhla venuli aris 3 gaukot 4-ze ikneba 3 me-4-di ise vigive pasokhi miuga danu 0.75 rom chavsvat dak ay moatsemulobas vitsvit mishnelobas gadavamotmot mai 22-de epopila pasokhi da sodni anomotani samoxnat shevglebia kargit es 22-de shedarebit advili amotsanare eset amotsanebze unda etsadot dro ar dakarkot bevri anum za ragat formulebi gaixsenet, tums autsileblad gadaamotsmet, rom amoxsnili amotsana mere aragmotses, ro arastorad gvak monishnuli pasukhebshi ragatsa mekanikuli shetsdomis gamo. Amit amotsulet 2019 tlis testebi, ekhla gadavidet 2018-ze. 2018-ze. 2018 tlis testebshi pirveli aris მეხუთე. Უმასო ჭოჭონაბზე ძაფით გადაკილებული სხეულების მასების შეფარდება 5 სტოლი არის. Ანუ ამ სხეულის მასა არის დიდი ალბათობით. Გაცრავთ. Davat, ეს მომნიშნოთ, მარკერები გავააქტიურო. Ამისი მასა იქნება m, უბრალოდ 5m, ამისი იქნება m. Და გვეკითხებიან ამ სისტემის აჩქარებას. Ეს არის გადაბმული სხეულების მოძრაობა. Გადაბმული სხეულების მოძრაობის ახლა კლასიკური მიდგომით რო დავიწყოთ ამის ჩატერა, უნდა დავწეროთ ძალების თოლქმედი აი ამ პირველ სხეულზე. Მაგალითად 5m სხეულს რა მოძრაობს 5m-ზე ეს ვექტორულად უნდა ჩავწეროთ, მაგრამ პირდაპირ სკალარულად ჩავწეროთ 5m-ს გამოკლებული დაჭიმულობის ძალა მას ანიჭებს 5m მასის სხეულს ა აჩქარებას. Ეს ერთი განტოლება ამისთვის. მეორე ექნება ამ პატარა სხეულისთვის. პატარა სხეულს ეს დაჭიმულობა ზევით ეკაჩება და აქ ღერძი მიმართოთ ზევით, აქ ქვევით მიგვემართა ასე ჯობდა და გამოვიდო და მეორე შემთხვევაში გვექნება ts minus mg ტოლია ma. ესენი გადაბმული სხეულები, ამიტომ აჩქარებები ექნებათ ერთნაირი. აჩქარებები ექნებათ ერთნაირი და აი ამ სისტემას თუ ამოხსნით, მივიღებთ იმ პასუხს, რომელიც სწორი იქნება, რომელსაც ახლა სხვა მხრიდან მიუდგები უფრო მარტივი მიდგომით, თუ ეს ამდენი გვესმის. Ეს არის სისტემა, აქედან უცნობები გვაქვს, m-ები შეიკვეცება, t არის უფრო სწორად უცნობი და აჩქარება. Აჩქარებას გვეკითხებიან და ანუ აჩქარებებში ბოლოში m-ები შეგვეკვეცებოდა, პასუხს რომ ვიღებ t-ს განსაზღვრავთ აქედან თქვათ, ამ პირიქით ჩავსვავთ ამაში. Da, am o ისნება განტოლება და მასები შეიკვეცება იქ აღარ დაგვჭირდება აჩქარებას განსაზღვრა. Ეხლა მეორენაირად რომ მიუდგეთ, ამ სისტემას რა მოძრავებს? 5m-ზე ეკაჩება ქვევით, ამის m-ზეც ქვევით, როგორც მოძრაობის საპირისპიროდ. Ესე იგი 5m-ზე ამოძრავებს სისტემას, m-ზე ხელს უშლის. Შეგვიძლია ესე დავწეროთ 5m-ზეს. გამოკლებული m-ზე, აი ეს არის მამოძრავებელი ძალა ამ სისტემის. Am ძალების თოლქმედმა უნდა მიანიჭოთ მთელ სისტემას რაღაც აჩქარება. Მთელი სისტემა რა არის? m და 5m, ანუ 6m და მას მიანიჭებს აჩქარებას. Აი მარტივად.
აქედან აჩქარება იქნება 4m-ზე გავყოთ 6m-აზე 4m-ზე 6m-ზე მოდიში აჩქარება დავწერე და აქედან მივიღეთ რა 2 მესამედი ჟეს თუ არ შეგვეშალა რამე უზუსტობა არ დავუშვით გადავამოწმოთ მეხუთეში d ანუ მათაც სწორად ამოხსნია კი ბატონო ესე მეორე ვარიანტის მიდგომა ახლა სისწრაფ როდესაც ეს ტური ამოცანა და არ გთხოვენ ჩანაწერების გაკეთებას აი ბოლოში ხუთი ამოცანა რო არის იქ უნდა გავაკეთოთ ჩანაწერი ანუ ეტაპები არის ზოგჯერ ყოველი საფეხური ფასდება იქ მნიშვნელოვანია ჩანაწერის გაკეთება და აქ ჩანაწერი შეიძლება გამოყვანისთვის გავაკეთოთ მაგრამ რაღაცა რაც ნამდვილად გვახსოვს რაღაცა ეტაპები შეგვიძლია გამოვტოვოთ და საბოლოო შედეგები გამოვიყენოთ. ანუ აი ეს რომ 11 ძალა არის ამათი სხვაობა გვახსოვს ესე ჩონაგზე გადაკიდებული ტვირთების შემთხვევაში ან კიდე სხვა შემთხვევებიცა მათი სხვაობა ამოძრავებს მთელ სისტემას 6m-ის სხეულს. ასე. შემდეგი ამოცანა გვახლავთ მე-17. მე-17-ია, აბა ნახოთ რა ხდება მე-17-ზე. მე-17-ში გარკვეული სიჩქარით მოძრავს სხეულზე მოქმედებას იწყებს მოძრაობის საწინააღმდეგოდ მიმართული მუდმივი ძალა, ანუ სხეული მოძრაობს, მუდმივი ძალა იმოქმედებს, ესე იგი აჩქარებაც მუდმივია და ეს მოძრაობა ჩვენთვის ცნობილი არის იმ კუთხით, რომ შეგვიძლია მისი აღწერა კინემატიკაში, ეს ძალა რომ ყოფილიყო ცვლადი და არ ვეთქვათ როგორ იცვლება, ხო? მაშინ დინამიკის კანონსაც ვერ გამოვიყენებდით, კინემატიკასაც ვერ გამოვიყენებდით, რაღაც სხვა მიდგომა უნდა გამოგვეყენება, რომელსაც შემდეგ ვებინარზე გავივლით. მაგალითად, იმპულსის მუდმივობის კანონი ან ენერგიის მუდმივობის კანონი, რომელიც შემდეგ ვებინარზე გვექნება. ამ შემთხვევაში, როდესაც ძალა არის მუდმივი, ან არის კერძო შემთხვევა, როდესაც ძალა წრფივად იცვლება და ამ დროს შეგვიძლია საშუალო ძალის აღება, ესეც მისაღები არის. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ჩვენი კინემატიკის კანონები და ფორმულები გამოვიყენოთ. სხვა შემთხვევაში კინემატიკის განტოლებებს ვერ გამოვიყენებთ უფრო რთული მოძრაობისას და სკოლო პროგრამის თარგლებში. ანუ v კვადრატი უდრის 9-ს მინუს 2s-ი. ეს მოძრაობა არის თანაბარ შენელებული, გვეუბნებიან და გვეკითხებიან რა დროში გაჩერდება სხეული. მოდი დავწეროთ ეს ფორმულა, მოდი ზოგადი სახით რო დავწეროთ. s უდრის v კვადრატს მინუს v ნულ კვადრატი შეფარდებული 200-თან. მაგრამ რადგან შენელებულია მოძრაობა, აღჩქარება უარყოფითია, აი აქვე გავითვალისწინოთ და ესე ჩავწეროთ. მაშინ აქედან რას მივიღებთ? v კვადრატი ტოლი იქნება ეს გადამრავლდება აქეთ. v ნულ კვადრატი გადმოვა მარცხნივ მინუსით, მე ადგილებს უცვლით ყველაფერს. ხა მათემატიკაში ვთვლი რომ კარგად ერკვევი თამაში იქნება 2 a s. აი ესეთი განტოლება არის ზოგადი და ეხლა ამ ზოგადს თუ ჩვენ კონკრეტულ ამოცანას შევადარებთ, ნახავთ რომ v ნული არის 3-ის ტოლი, აჩქარება არის 1-ის ტოლი, აი 2 s-ი აქ 2 a s, ესე იგი აქ a 1-ის ტოლია v ნული და რას გვეკითხება რა დროში გაჩერდება სხეული. აი ესე ხა არა ფორმულით რომ მიუდგეთ და მსჯელობით რომ მიუდგეთ, სხეულის აჩქარება არის 1-ის ტოლი და უარყოფითია ამცირებს სიჩქარეს. თუ სხეულის სიჩქარე იყოს 3 აქსის სისტემაშია როგორც წესი მოცემული სიდიდეები და აჩქარება არის 1-ის ტოლი, ეს 1-ის ტოლი აჩქარებით ეს სიჩქარე 0-მდე დავა 3 წამში. 3 წამში გახდება 0 ეს სიჩქარე. ანუ მე სისით შეგვეძლო დაგვეწერა t უდრის v მინუს v ნული შეფარდებული ამ ჩვენც რადგან შენელებული ისე მინუს 100-თან. დავწერით v საბოლოო 0-ია, v ნული არის მინუს რამდენი იყო? 3-ია საწყისი, ამოვიგეთ ინფორმაცია აგერ. აჩქარება მინუს 1 და მივიგებდით აი იმას, რაც მივიღეთ. კი ბატონო, 3 წამში გაჩერდება ეს სხეული. შემდეგი ამოცანა ეს იყო მე-17,
შემდეგი არის 23. Am zgapsi amuțanaris, cadamul scheulevit modraoba. Modit. Modit, dava cu de tam amuțanaris, da, ai se marti limit gomit, ganvehilotes. Cansatul de sistemi zacare, bai sam scheule, cadamul sistemi zacare. Modit și da zalebirom, camovlit scot, am dacimul obit zalebit, hokebit. Care sam arodan, ase utkvat, care se scheulebdan, ai am sam scheulze ramok medes. Sam iemže, ai aket, emže aket, ase ramaze ori emže, sa reakcii zala, eni. Ezen ertvanit stolia da verticalura tolkme dinulia, Radgan magi da gluviari, so es verticaluri zalebi, zarapeși avcirdeba, zmeri zala avcirdeba, mi doro hahuni arguas. Anu chaltualu des ori emasi scheuli, arguișli zarapeși, anu maze cinamde hobi zalebi, araperi armokmele. Mași da zalebi amudrave, sam sistema, amudrave, sam iemjes, simzimi zala, sam iemasi scheul zemokmele, amisi simzimi zala, eci na avdegeba, helsușli, mași ingoekneba. Amisi simțim izala arți hărțușilis, arți ețin albegeba. Pecneba sami mjes, camoclebuli mj. Ond, ai am tolkmedma, ori mjes romivir, dras, raunda ga aketos, am tolkmedma. Est heli sistema unda amozraos. Anu, ai am sami scheulis, jami unda amozraos. Jami ikneba emi, ori emi, sa emi, eksi emi. Amravlebuli, achkarebaze, amachkarebaze, gwekitxebian tan. Kibatono, gwekneba eseti ragatze, achkareba, tolia, ak ori emje, emi epsi, emi gadmoakhebit, ikneba, je mesame di. Aha. Anu ori emasi scheuli, khelski argushlis modrobashi, magram rom achkardes, ragatza tsili im dzalis arat sistemaze emodebuli, masats shchirdeba. Ai ak unda gavitvalistino. Ac, ar ce zdeba, misi arapeși ca toalistine, ba intero, mazze mokme di zalebi, ar vișli schel, schapuni radga narari. Ede ghe sistema imodreu, že mesame di ačkarebi. Ozda mesame amocana i bogi, batono, de ari, șem de ghe ari, zocita meotxe. Ozda meotxe, aha, igire, iroba, și elevacina amocanis. Pasuhi ak dagjirdes, ukve vicit ro sistema mudraos že mesame di ačkarebit. Kargit, modi gansavzvot, rats gvekitxebian, gansavzvot zapebis daĉimulobis zalebis shepardeba teorit ertan. Aha, teoria aris is daĉimulobis zala, romelits amudzraveps meore da mesame scheulebs. Da erti aris is daĉimulobis zala, romelits amudzraveps marto m masis scheuls. Argit, modit, achkareba vicit, davtserot, modrobis gantoleba, ai am bolo patara scheulistis. Mazze moknedet, eti, zevit mimartuli, amas akldeba amisi mj, es quellaferi mas anicevs mj mesamed achkarebas. Ho? Tutomis meore kanoni chavteret, ai am scheulistis, ai amistis, radgan vicit, uke sistemis achkarebas, ina amotsanidan, ai în amuța mea, așa că avșir și iar, că dau ca amuța. Acă amuțin și chat era să se vea, tu în magram, icro arastura da amuțin da. Acu că e tic ta va de vacula, a meori e zdai ma teba. Am domnul meu, și la dundavi, pot chiba tonu. Acă dan terti toli icneva, acu e romiu zerot, mg plus it gadava, mg da mg mesamedi icneva, otchi mesamedi mg. Aici imediat, mara perim, mecanicuri se zdo, mara dagușu. Echla teme ore zera hteba. Teme ore dacim ulo. Ece tra aris? Teme ore dacim ulo. Ai șegul iacen, akedanatki gamovic, valuda mudi ase movicte. Intoro ez dacim ulo, ba teoria, am hare sa zeka ce ba tox, bolo da tavisken, da am hare sa zeka ce anu, cvilos,
ბოლოების შეკუმშოს. ანუ ეს თოკი არის გაჭიმული დიდი თოკი და ცდილობს დაიბრუნოს თავისი პირვანდელი მდგომარეობა. ამიტომ მე ეს სამი ემასის სხეულს ზევით ეკაჩება, ორი ემასის სხეულს მარჯვნივ ეკაჩება და აი მესამედან გავიგოთ. სამი ემასის სხეულზე რა ხდება, ესე იგი სამი ემასის სხეულზე მოქმედებს სამი ემჟე. ეხლა ეს ნიუტონის განტოლებას მარტო აი ამ მესამის პირველი სხეულისთვის, დიდი სხეულისთვის. სამი ემჟე ქვევით ეკაჩება, მეორე ზევით ეკაჩება. და ეს ანიჭებს მას სამი ემ ჟე მესამე დაჩქარებას. კი ბატონო, ესენი შეიკვეცება და მეორე გამოვა. მეორე პლუსით გადმოვა, მჟე მინუსით გადმოვა და იქნება 2მჟე. აი 2მჟეა, არ შეგვეშალა რამე, მჟე აქეთ გადმოვა მინუსით, მეორე პლუსით. კი ბატონო, მაშინ რას გეკითხებიან T2T1-დან იქნება 2მჟე. ასე 6.4.1.5 გამოვიდა. 1.5 აში არის პასუხი. გადავამოწმოთ, ეს იყო 24. სიამოვნოა. მოკლედ, დაჭიმულობის ძალების შეფარდება აღმოჩნდა T2T1-დან 1.5. ახლა ამ ამოცანიდან ერთი რაღაცას გირჩევთ და იმასაც, როდესაც თოკის დაჭიმულობებზე არის ლაპარაკი. აი როგორც აქ მოვიქეცით, ეს T2 დაჭიმულობა, გინდათ ეს T1-ის დაჭიმულობა, შეგვიძლია გავიგოთ აი ამ სხეულიდანაც, თქვა T2 და გავიგოთ აი ამ სხეულიდანაც. ორივე მხარეს ეკაჩება, ორივე სხეულს ეკაჩება T2 ძალით ეს თოკი. ერთ-ერთი მხარეს, მეორე მხარეს. მაგრამ როგორც წესი, დაჭიმულობის ძალების გაგება ჯობია ისეთ სხეულებისთვის, რომლებიც არიან ესეთი ბოლოში მოდებული ჩამოკიდებული სხეულები, აი თავდაპირველად აი ამ სხეულისთვის, შუა სხეულისთვის, რომ მოგვენდომებია მისი საშუალებით გაგვეგო T1 ან T2, პირველად მამით დაგვეწყო, ვერ განსაზღვრეთ, იმიტომ რომ მასზე არის T1-ის მოდებული თოკიც და არის T2-ის მოდებული. ორი უცნობი იქნებოდა და აი ამ სხეულების შემთხვევაში თავში და ბოლოში ვარი მარტო ერთი დაჭიმულობაა. და აქედან შეგვიძლია გავიგოთ ეს დაჭიმულობა. და მერე რო გვეწოდნება ერთ-ერთი, მერე კი შეიძლება უკვე შეასხეულიც გამოვიყენოთ, თუ გვინდა. გემოვნების ამბავია. მაგრამ თავიდან შუა სხეულით ვერ განსაზღვრავთ დაჭიმულობას, რომ ორივე თოკი ეკაჩება და ორივე უცნობია. კარგით, ეს ამოცანა წარმოხსენით 24, შემდეგი არის 45. ხდება 45-ში. ორი სხეული ერთდროულად გაისროლეს ერთი და იმავე ადგილიდან 25 მეტრამ სიჩქარით ერთი ვერტიკალურად ზევით, მეორე კი ჰორიზონტისადმი 30 გრადუსიანი კუთხით. განსაზღვრეთ მანძილის სხეულებს შორის ორი წამის შემდეგ. ჰაერის წინააღმდეგობის ძალა არ გაითვალისწინოთ და ნახაზეც არის მოცემული სიჩქარეების ვექტორების საწყის მდგომარეობაში. მოდით, ახლა ამ ამოცანას მე ამოხსნი აი ესეთი უხეში მიდგომით პირდაპირ. ფიზიკას არ გავიხსენებ კარგად, ესე ვთქვა, იმიტომ რომ მე მსგავსი ამოცანა კიდე არის და იქ მე მეორე ხერხს გასწავლი. თუ კარგად გვესმის ფიზიკა, რომელიც გათვალისწინებად რაღაცებს გაგვიმართიოს. ესე იგი, რა ხდება? ერთ სხეულს თუ ავაგდებთ ზევით 25 მეტრამ სიჩქარით, ორი წამის მერე სად იქნება? ეს სხეული ორი წამის განმავლობაში ჯერ კიდევ ზევით იმოძრაებს, იმიტომ რომ რადგან 25 მეტრ წამი აქვს სიჩქარე, წამში 10-ით მცირდება მისი სიჩქარე, ესე იგი ზევით ასვლას მოუნდება 2.5 წამი. ასე რომ ორი წამის შემდეგ ჯერ კიდევ ზევით მიმავალ გზაზე იქნება. და რა სიმაღლეზე დავითვალოთ?
ორი წამის მერე შეგვიძლია მარტივად დავითვალოთ აქ სადმე დავწეროთ. ერთი წამით აში უდრის. ვენულ ტე იქნება 25 გამრავლებული ტეზე, ანუ 2-ზე. გამოკლებული შენელებული მოძრაობა რადგან არის ჟეტე კვადრატ ნახევარი 10. აი ამ სიმცებს ვიყენებ რო აქეთ იქეთ არ შავ ეს ისენი ფურცლები და დრო არ დავკარგოთ ამაზე. ტე კვადრატი იქნება 4 და ნახევარი 50 მინუს 20 იქნება 30. ანუ 30 მეტრზე იქნება ეს სადღაც აი აქ ასული. თქვა ეს არის 30 მეტრი. კარგი, ეხა მეორეს რა დაემართება? მეორე ჰორიზონტისადმი 30 გრადუსიანი კუთხით ისროლეს. მაშინ ეს ამ მეორე სხეულის მოძრაობა შეგვიძლია ორნაირად წარმოიდგინოთ. Y ღერძზე მოძრაობა, ზევით ასროლის სხეულის მოძრაობა და თანაბარი მოძრაობა X ღერძზე. Და დამოუკიდებლად განვიხილოთ თითოეული. Ზევით მოძრაობისთვის ამის მეორე სხეულის ზევით მოძრაობას განსაზღვრავს აი ეს საწყისი სიჩქარე, აი ეს მდგენელი, რომელიც ტოლი იქნება აქვე რომ დავწეროთ, ეს თუ არის 25, ეს მდგენელი იქნება 25 სინუს 30-ზე. ანუ 25-ის ნახევა გამრავლებული. სინუს 30-ზე, ანუ 25-ის მეორედი. კი, 25-ის მეორედი იქნება X მდგენელი, აი ეს მდგენელი, აი ამ სხეულისა, რომლითაც ზევით მოძრაობს. Omar შეგვეშალა რამე ეს კათეტი არის ჰიპოთენუზა გამრავლებული მოპირდაპირე კუთხის სინუზე სინუს 30 1 მეორე და 30 კი ბატონო აი ეს არის VY მეორე სხეულის VX-ი იქნება 25 გამრავლოთ კოსინუს ალფაზე ანუ აი ეს დგენელი 25 კოსინუს ალფაზე კოსინუს 30 ფესვის 3 ორთან იქნება 25 გავამრავლოთ ფესვის 3 ეს 3-იანია 2-თან. ეს იქნება VX-ი. კარგი, ესენი დავადგინეთ. ეხლა Y ღერძზე რა სიმაღლეზე ავა ეს სხეული გამოვითვალოთ. ეს იყო პირველი სხეულისთვის, ეხლა მეორესთვის იქნება იგივე ფორმულით ვენულ ტე მინუს ჟეტე კვადრატ ნახევარი ვენული ამისთვის არის 25 მეორედი იქნება 25 მეორედი გავამრავლოთ ე 2 წამი არის მინუს ჟ ე კვადრატ ნახევარი ისევ იქნება 4 მეორედი ეს იქნება 2-ები წავა აქ 20 25 მინუს 20 იქნება 25 მინუს 20 იქნება 5 მეტრი აჰა 5 მეტრ სიმაღლეზე ავა აი ეს სხეული სადღაც ასე რომ წავა ცოტა უფრო ქვემოთ 5 მეტრ სიმაღლეზე ავა კარგი ეს გავარკვიეთ ეხლა რამდენი დაშორდება ამ Y ღერძს აი ასე მარჯვნივ X ღერძზე რამ ხელაზე გადაადგილდება X ღერძზე რადგან წინააღმდეგობის ძალა არ გვაქვს ჰაერის და ნახსენები აი აგე რამოცანაში იქნება თანაბარი მოძრაობა ფივი თანაბარი X ღერძზე და თქვა L მანძილზე გადაადგილდა X ღერძზე მოდი L მეორე დავარქვათ რადგან მეორე სხეული არის VXT ესეც გავლისტენოთ და იქნება 25 ფესვის 3 ორთა ტ 2 აი ესეთი 25 ფესვის 3-ზე აი ამ ადგილზე გადაადგილდება X ღერძი. ესე იგი ეს მეორე სხეული აქეთ გადმოადგილდა X ღერძის გასწვრივ 25 გამრავლებული ფესვის 3 მეტრზე და ზევი თავიდა კიდე რაღაც მოდი აი ეს წერტილი ავიღოთ, სადაც ეს არის 25 ფესვის 3-ზე პირობითად და სიმაღლე არის 5 მეტრი, აი ასე. აი აქ მოვიდა. კი ბატონო. აი ახლა ესეთისა და გვაინტერესებს სხეულებს შორის მანძილი. ანუ აი ეს მანძილი გვაინტერესებს. აი ეს X მანძილი დავარქვათ. X მანძილი რო განსაზღვროთ, შეგვიძლია აი პითაგორას თეორემით აი ამას, რა ვიცი, ა დავარქვათ ამ ხარეს და აქეთას ბ დავარქვათ. პითაგორას თეორემით დავითვალოთ. ა რა გამოვა, ნახეთ, ეს რადგან 30 მეტრზე ავიდა ეს სხეული პირველი, ანუ ეს არის 30 მეტრი, ხოლო მეორე ავიდა 5 მეტრზე. განსხვავება იქნება 25, ანუ ა ტოლია 25-ის.
B, ჩვენ შემთხვევაში L მეორე სტოლი, აი რო დავაკვირდეთ, აი B არის L მეორე, აი ეს. Anu B არის 25 ფესვის 3-ზე. Pitagoras teorema რო გამოვიყენოთ, ახლა ნახეთ რა, A კვადრატ პლუს B კვადრატი იქნება 25-ის კვადრატს პლუს 25-ის კვადრატი გავამრავლოთ ფესვი მოშორდება 3-ზე. 25-ის კვადრატები ფრჩილებს გარეთ რო გამოვიტანო და ფესვი დანაც გამოვა კვადრატი მოშორდება რომ არ წეროთ ბევრი ადგილი წარვა ქვევით ფრჩილში დაგჭება ფესვში დაგჭება 1 პლუს ფესვი 3-ის კვადრატი ანუ 3 ანუ 4 ესე 4-დან არის 2 და გამოვა რომ x-ი ტოლია 50 მეტრის. აი ეს ხეულები ერთმანეთს დაშორდებიან 50 მეტრით. Ორი წამის შემდეგ ეს ესეთი უხეში მიდგომა იმედია ის ამოცანა იმ ამოცანამდე მივალთ რომ ცოტა მარტივი გზა ესეთია ფიზიკის გათვალისწინებით რომ გავაკეთოთ გამოვიყენოთ ეს იყო 55 ამოცანა მე მგონი ამით ამოვწურეთ 2018 წელიც 2018 წელიც ამოვწურეთ და გადავიდეთ 17 წლის ტესტებზე კი ბატონო მე მგონი აი ცოტა გაგახსადრო მაგრამ ტესტებით მასკა 2017-ში 18 არის მე 18 ნომერია ხო დრო ცოტა რჩება აბა შევხედოთ მე 18 მე მგონი ანალოგიური აი ნიტა ეს ამოცანა განვიხილეთ, იქ იყო აშენებული მოძრაობა, აქ აქვს გაჩქარებული და მოდი გავსი არის ყველაფრი და სხვის სიჩქარეზე ხარ ხო ამ ამოცანას გამოწვევ რომ უფრო საინტერესოები გავაკეთოთ. მე18-ში ცნობილია ეს და მსგავსი არის. გადავიდეთ მე20-ზე. ეს იყო იმის მსგავსი ზევით რო შეხვდა სად იყო მე17 ამოცანა იყო 2018 წლის ტესტებში. ანალოგიურია ზუსტად. მე20-ზე გადავიდეთ კარგით, მე-20 ვნახოთ, აი მე-20. ეს კუთხე დახრის სიბრძეზე დევს ძევაკი, ნემელაზდიან დახრის კუთხეს და 30 გრადუსზე იწყებს ჩამოსრიალებას. გასაგებია ხახუნის კოეფიციენტი. ეს თუ გახსოვთ ზუსტად ის მოწყობილობა, მე რაც გითხარით, მოდით აქ გავაქტიუროთ ჩვენი კალამი. ზუსტად ის ამოცანა მე რაც გითხარით სადაც ხახუნის კოეფიციენტი არის ტანგენს ალფას ტოლი. ჩავსვათ 30 გრადუსი აქ და ნახოთ ტანგენსი რა იქნება 1 ფესვის 3-თან, ანუ ფესვის 3-თან ალბათ ეს იქნება. კი ბატონო, აი ეს ვიყენებთ, როდესაც რეალს იწყებს ხახუნის კოეფიციენტი, ტანგენს ალფას ტოლი უნდა იყოს ამ დროს. ეს ამოცანა ვიცოდით. შემდეგი იყოს 21 ამოცანა. 21 ამოცანაში შაიბა გაასრიალეს სპინულზე გარკვეულწილად, შემდეგაც 51-ში გაჩერდაო 10 წამში და დაადგინეთ ხახუნის კოეფიციენტი სპინულსა და შაიბას ტოლი. ეს იგივე ამოცანაა, რაც ჰქონდა ჩვენი გძელაკი გაასრიალოს, ამიტომ ერთ რამეს გეტყვით მაშინ აი აქ. ის თქმაც კინემატიკაში ვერ მოვასწარი. უყურეთ ეს პატარა ხერხს გასწავლით. შაიბა გაასრულეს გარკვეული სიჩქარე და შემდეგ გაჩერდა, გაიარა 50 მეტრი და 10 წამში გაჩერდა. ხახუნის კოეფიციენტი დავადგინოთ. ხახუნის კოეფიციენტს დავადგენთ ხახუნის ძალიდან. ხახუნის ძალამ გააჩერა ეს სხეული. მან მიანიჭა უარყოფითი აჩქარება და სხეული გაჩერდა. ეხლა უყურეთ რა შეასახნე. ხახუნის კოეფიციენტი რომ გავიგოთ, აჩქარება არის მიუ ჟე, შეგვიძლია პირდაპირ დავწეროთ უკვე ვიცით ეს. ახონის შემთხვევაში მასაზე არა ეს აჩქარება დამოკიდებული. როგორ ჩავწეროთ კინემატიკის განტოლება უკვე ეს სიუდრის აი ყურეთ როგორ შეგვიძლია გავაკეთოთ საწყის სიჩქარე ქონდა და ბოლოში გაჩერდა ეს სიუდრის მოდით აი ესე წავშლი ამას აქეთან დავწერო უფრო იმას ხომ აი ასე ეს სიუდრის V0T ამ შემთხვევაში იქნება მინუს AT კვადრატ ნახევარი. ანუ საწყის სიჩქარე ქონდა და შენელებული მოძრაობა, მაგრამ ერთ რამეს დაგეტყვით ახლა პირდაპირ და მე აღიხსნით რატო ასე. აი ესე ამოცანაში, როდესაც საბოლოო სიჩქარე არის 0 ტოლი,
venul test minus at quadrat în ahevari, raudenobriva, dar e pirtapir at quadrat în ahevris toli. Este de unul ce guli adavant, kitot. Bralot, uram de nimeni si trud, get uita, nu at quadrat în ahevari, am șept cu aș iaris, venul test nahevari. Venul test gamu aglot, misi nahevari, izme ore nahevari, dar ceva, nu li te smentis toli un daipot. Ეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც სხეული ბოლოში ჩერდება, ანუ T არის ის დრო, რა დროშიც სხეული ჩერდება. Თუ ნელდება და არ გაჩერებულა, მაშინ ეს თანაფარდობა არ არის ტოლი. Აი გრაფიკები რომ გავიხსენოთ, სიჩქარის. სიჩქარის გრაფიკი. Ამ შემთხვევაში როგორი იქნება დააკვირდით V S გრაფიკი დამოკიდებულების. Სხეულის საწყის სიჩქარე იყო V0, სხეული მოძრაობს და ჩერდება. Დაბოლოს სიჩქარე არის 0-ის ტოლი. Შენელებული მოძრაობა. Ჩვენ ვიცით რომ გადაადგილება არის აი ფართობის ტოლი. Კი, ანუ ეს S არის აი ეს ფართობი. Მაგრამ ვენულტე, ნახეთ რა არის ვენულტე არის აი ამ მართკუთხედის ფართობი, სადაც T არის აი ეს გაჩერების დრო. Და ჩვენ ამ ფართობს რო ვწერთ, რეალურად რა გამოდის? Მართკუთხედის ფართობს ვაკლებთ ერთ-ერთ ნახევარს, თქვა ზედა ნახევარს, აი ამ ნახევარს. Da, ceva meore nahevari, mare z nahevari, bietmanti stole, ai razet la parakot. Es, amis nahevari, ar da, șegui la pieda bilez nahevari, avi hot. Zloruar dau car got. Anu tu scheuli cerdeva, maxim trevași, ai es hoba, pieda bilez amis toli aris. Da, i mahsore, da, șegui la es gamovicanu. Es analizura, da, șegui la hla, vednuc, nacul la drog, ceapzerot, veudris, venus, minusate, igives, mivicat, da, mgeret. Ubralot გამოვიყენოთ ეს. Ხახონის კოეფიციენტი დავადგინოთო. Ხო, მივიღეთ ესეთი თანაფარდობა S უდრის AT კვადრატ ნახევარს, AS ნაცვლად ჩავცვათ μ-ზე და გვექნება μ ტოლი იქნება 2S ZT კვადრატის. Ნედია. Სწორედ ჩავწერეთ. 2S იქნება 100 T კვადრატი. 10 კვადრატი 100 კიდე ჟ ისიც 10 ანუ 1000 გამოვიდა 0.1 21 ამოცანაში d 0.1 არის პასუხი. ჩვენი დრო იწურება. Მოდით მე ერთი რომელი არის შემდეგი. ვაკეთებ ის ამოცანა მოვწერო რომელი იწურება, მაგრამ ai 43 ამოცანა არის. Კი ბატონო. 43 ამოცანა 2017-ში. აქ არის 17. 43. Მოდით ნახოთ 43. ეს ამოცანა და მე კიდე 1-2 წუთი ვეცდები გამოვიყენოთ. Da, გვიძით ორი სხეული ერთდროულად გაისროლეს ერთი და იმავე ადგილიდან. Ერთი 4 წამს სიჩქარით ვერტიკალურად ზევით, მეორე ჰორიზონტალურად 3. 3 წამის შემდეგ გვეკითხებიან მათ შორის მანძილს. ანალოგიურია იმ ამოცანაც, უბრალოდ იქ იყო კუთხის გასროლა, აქ არ არის კუთხი. Და რისი თქმა მინდა? Ამ ორ სხეულს რო ისვრიან ერთს ვერტიკალურად ზევით და მეორეს ჰორიზონტალურად, სხვადასხვა სიჩქარეზე. Პირველი მოძრაობს ვერტიკალურად ზევით აგდებული სხეულის მოძრაობა აბა ზევით გაჩერდება, წამოვა უკან, ხახუნი არ აქვს ერთთან, წინააღმდეგობის ძალა არ აქვს. Მეორე წავა ჰორიზონტალურად 3 მეტრამ სიჩქარე და დაიწყებს ვარდნას. Რეალურად ეს ორი სხეული იწყებს სივრცეში ვარდნას ჟი აჩქარებით, თუმცა პირველი ჯერ ჩერდება და წამოვა უკან. Მეორე წავა მარჯვნივ თანაბრად და მერე თან იწყებს ვარდნას. Ეს ორივე სხეული ერთნაირად ვარდება, ერთნაირი ჟი აჩქარებით. Ამიტომ ეს ვარდნა შეგვიძლია აქ საერთოდ არ გავითვალისწინო და პირდაპირ დავითვალოთ ამ სხეულების მოძრაობა. Ანუ ასე ვთქვა, არაინერციულ სისტემაში გადავიდეთ, სადაც ეს სხეულები ვარდებიან, მაგრამ ეს არაინერციულ სისტემაში ორივეზე ერთნაირად სიმძიმის და უბრალოდ ერთნაირი აჩქარება არის მინიჭებული ორივესთვის და ერთნაირად ჩაიყვანს ქვევით. Ანუ წარმოიდგინეთ, ეს სხეულები აი ესე მოძრაობენ მარჯვნივ და ზევით და თან ვარდებიან ერთნაირად. Ასე რომ ვარდნა შეგვიძლია არ გავითვალისწინო და ამოხსნათ
სამი წამის მერე ეს სხეული ზევით წავა 3-4 12 მეტრზე მარჯვნივე სხეული წავა 3-3 9 მეტრზე შესაბამისად პითაგორას თეორემით რო დავითვალოთ ეს ისედაც პითაგორას რიცხვებია 3-4 ჯერადი ეს იქნება 5 ჯერადი და 15 მეტრი აი ძალიან მარტივად დავითვლედი და ina amuțana savi da tavi da rogava ketet iz vardnebi rogavitvalisinet evri gamtovlebebis tsero davchirdo magram tu gvesmis es da khvdebit ro es vardna agamutsanashi arapir sa shegvitsulis ai am manzilis gagebistvis amofsnit pirdapir ese orive sxeuli tanabrat mozdrobs im sistemashi da matchoris manzili ikneba 15 metri realurad es sxeulebi kvevit chainatsuleben ragats manzilze magram magas ar gvekitkherman ertmanetis mimart მოძრაობა გვაინტერესებს და ერთმანეთის მიმართ მათ შორის მანძილი გახდება 15 მეტრი, რომელიც გადავამოწმოთ 53 გიყო, კი ბატონო, სწორი არის. მოდით მე ვისარგებლებ კიდე და რამდენიმე ამოცანას შევეცდები ერთი ორი საინტერესო ამოცანა რაც არის კიდე გავაკეთო, აი მაგალითად აი ეს იყოს თქვა აქაც ახანდეს 2016 წლის ევატონ აი ესეთი მეთოდია ცოტა განსხვავებული და ისეთ გამოვიდა შემდეგი წლის 2053 ამოცანა 2016-ის აი ესა 2016-ის 53 ამოცანა ხაროთ ბევრი ამოცანები რომლებიც შეიძლება კიდე გავარჩიოთ მაგრამ ბოლოში კიდე გვექნება ჩვენ ესეთი კომპლექსური ამოცანების ვებინარი და იქ შედარებით რთულ ამოცანებს კიდევ ერთხელ გავივლით განსხვავებულებს აი ესეთ კომბინირებულ კომპლექსურ ამოცანებს 53 ამოცანაში ახლა ვნახოთ რა ხდება რატომ მოგვინდა აჰა აი კედელზე სურათი უნდა დავკიდოთ ჩარჩოში არის სურათი ჩასმული 6 კილოგრამიანი ჩარჩოიან სურათიანია მასა სამაგრებს შორის მანძილი 40 სანტიმეტრია 80 ბოდიში და თოკი უძლებს 50 ნიუტონ დაჭიმულობას და რა მინიმალური სიგრძის თოკი შეიძლება გამოვიყენოთ სურათის დასაკიდად აჰა ანუ ის კუთხე რომელიც ამ ლურს მასა და სურათის თოკის სურათთან დამაგრების წერტილთან იქნება ეს კუთხე მოქმედებს დაჭიმულობის ძალაზე. კი ბატონო, გასაგებია. აი რატომ იმდოდა ეს ამოცანა, ხა ნახეთ როგორი ანალოგიით შეგვიძლია გავაკეთოთ. გადავიხაზოთ ეს ამოცანა. მოკაცრავად გავააქტიუროთ ჩვენი კალამი. ეს ამოცანა და გვაქვს ესეთი რაღაცა. ეს ლურსმანი არის, აქეთ არის ერთი თოკი, აქეთ არის მეორე თოკი და ამ თოკეზე მოქმედებს დაჭიმულობის ძალები, ერთი ესეთი, მეორე ესეთი, აი ასეთი დაჭიმულობის ძალები და მათი ტოლქმედი უნდა იყოს MJ-ს ტოლი, აი ამის ტოლი უნდა იყოს რეაქციის ძალა ლურსმნის, ანუ MJ-ს სულეთია სურათის MJ. ესე იგი აი ამ ეს არის დაჭიმულობის ძალები, რომელთა მაქსიმალური მნიშვნელობა ვიცით 50 ნიუტონია და აი ამათი 40 თუ ჩავთვლით რომ ეს არის 50, მაშინ უნდა გავიგოთ დავაკავშიროთ MJ-სთან და გავიგოთ რა კუთხე უნდა იყოს და კუთხიდან მე გავიგებთ უკვე რა სიგრძის უნდა იყოს ეს თოკი თუ აი ამათ შორის მანძილი A და B წერტილს შორის არის 80-ის ტოლი. აი როგორი ანალოგიით შეგვიძლია ახლა ეს გავაკეთოთ. ნახეთ აი ესე რომ გავავლოთ აქ ხაზი. გვაქვს ორი მსგავსი სამკუთხედი, შეხედეთ. აი ეს მოდი რა დავარქვათ CD იყოს ეს ბოლოები. აი ეს აქ უწერტილში დავკიდოთ. COD სამკუთხედი და AOB სამკუთხედი არის მსგავსი. ანუ გეომეტრიული პარამეტრები და ფიზიკური პარამეტრები შეგვიძლია მსგავსებისთვის გამოვიყენოთ. მაშინ რა გვექნება, ნახეთ. MJ-ის ტოლი არის, MJ არის 6 კილოგრამი M-ის 60, ხო? აი ეს O ვექტორი, O-დან დაშვებული ქვემოთ ვექტორი, აი ეს ვექტორი არის 60 ნიუტონი.
60 ნიუტონი თუ მისი ნახევარი იქნება 30. მისი ნახევარი თუ 30 არის, აი ეს ნაწილი ვექტორ ძალების ვექტორებით რო დავიწავ. T არის 50 ნიუტონი, ეს ნაწილი არის 30, მაშინ პითაგორას რიცხვი და ეს ნაწილი აი შუაში კათი აღნიშნოთ. C K ვექტორი სიგრძე იქნება 40 ნიუტონი. 40 ნიუტონი, აი ნახეთ. O არის 60-ის ნახევარი, ანუ 30. O C ვექტორი არის 50 ნიუტონი, K C ვექტორი იქნება ესე მოდულებში რო ჩავწეროთ 40 ნიუტონი. Ei bătono. Mașin, nașet, oțe, ansam cu trădis găvse vidan. Oțe, șepar de buli, câte stan, igi veundai osrat, a o șepar de buli, aia câte, amis nașe, abes nașevari luavi gata, ecșuș tertile, abes nașevar tan, abes nașevar tan. Da, ce risi gageba gwinda da, da, toki sigze gwinda, nu au rogavi go, dorze gavam rale. Akedan, au, oli ikneba, oce abes nahevarze, oce abes nahevarze, shepardebuli, kacesta. Da, rebia eseni, oce aris, vektor, ormuzdati newtoni, ormuzdati, abes nahevari, abe aris, tobe rusnev shoris manzili, otkhmotsis nahevari, ormotsi, katse, katse, ipo, es, katse, chem tkvit, ro ormotsi newtoni aris, ager kidev, ager va ormotsi. Ormotsi, tsavida es ormotsi da, ormotsi santimetrebshi ipo, ki batono, anu pasokhsats miviget, ormuzdati santimetrs, ai ase. Anu, ai es, au nazili, are 50 cm, da, au da, obi, ertat, gâhneva, asi cm, anu, ert metri, an tokstu, avigert. Nu, ai zvoarze, ikneva, ro, gaudzlos, am daci mulovis, dalas, da, argați, bez. A, jobia, ce da, upro, gdeli, avigot, ro, tavi, davi, zguiot. Pirața, marcia, mokacios, cen, surat. Argit. Am să haru ceni dro. Am uițura. Am amuțanit. Davas rulot. Davas rulot am amuțanit. Este gim. Drevan de webinar și mă dice ce am i barugava că tot. Ceni și vehet dinamicis, canonebis. Გამოყენებას ამოცანების ამოხსნაში, როდესაც გვაქვს ამ კანონების გამოყენების უფლება. Და შეგახსენებთ, რომ ეს შეგვიძლია გავაკეთოთ მაშინ, როდესაც სხეულზე მოქმედებს ან მუდმივი ძალა, ან უარეს შემთხვევაში წრფივად ზრდადი ან კლებადი ძალა, რომ საშუალო ძალის გამოყენება შეგვეძლოს. Ამ შემთხვევაში შეგვიძლია აჩქარების საშუალებით ისევ კინემატიკაზე გადავიდეთ. Tu ai ესეთი ძალები, tu ძალა არ არის მუდმივი და იცვლება უფრო რთული კანონით, მაშინ დინამიკის კანონების გამოყენების საშუალება არ გვაქვს. Მაგ შემთხვევაში გამოვიყენოთ სხვა კანონებს, რომელზეც ჩემი კოლეგა გიორგი და შემდეგ მეც ასევე კიდევ ერთხელ განვიხილავთ შემდეგ ვებინარებზე. Ეს იქნება იმპულსი, იმპულსის მუდმივობა, ენერგია, ენერგიის მუდმივობა და ამის შესახებაც შემდეგ ვებინარებზე ვიმსჯელებთ. Ეხლა აი ეს მადლობა რომ შეგპირდით. Გამოვაჩენ ბატონო. Გაგიზიარებთ. Ერთი წამით. Atunci, pentru a face cărgit amaze drus a gărda găgărdet, situirat gătuit, măgleti de madlova, dreptan de lume binaristus, vins guismeni, turamek itrebi gecnebat, auzile vlad moizeleta, meda ce mi colega, șemdec webinarevze,
Dipasuhet, შეძლების დაგვარად ამ კითხვებზე ან რაღაცა სივრცეში დიპასუხებთ, მასზე შეიძლება ჩატში კიდევ ერთხელ დიპასუხოთ ვებინარის მიმდინარეობისას. Კარგად ზრუნდებოდეთ, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.